მოგესალმებით ყველას. გააგებინოს რა, მე ახლა იქით გაისტუმრეთ, ეკე ცოტა უხერხულიც კი არის, აი თარიეთიკური, სამთავთოს პატრიონატს ახლა იქით რო გაუშვეს რა რაღაც, ზოგე უნდა გესმოდეს საკეთხი რა საკზნეც ლაბარა, ხო? და როცა ლაბარაკობდა ეს გათავისუფლდა როგორც Czar-ო მაშინარი, თუ Czar-ო თასახელებ თეოფილე მალაკეს, მაშინ უნდა გესმოდეს ის რას ლაბარაკობს, ხო? მე არასდოვს ახელებ ბიბლია იქნება ეს თუ რომელიმე ფილოსოფიური ავტორი უნაბო თუ არ მე მისის რა წარ დაგიკითხათ ისე მე ვერ გავიგე მე ვერ გაგაგებინებთ დაგი წად გაგაგებინებს პლატონს იქ იქ ცოტა უცელიბა არის რა ლაპარაკობთ პლატონზე და ანუ თქვა ისე რა მე ვერ დავალოო კარგად აიწადე რა იქ იმაში რაღაც ლაპარაკობთ ხო არ ვიცი ხოლმე რა კონტექსტია ეს ეკნეკ პროვოკატ რა თასის სულელებია ინტერნეტის ადაქციალია მაგისთვის იცით რომ ინტერნეტი დღეს იძლევა საშუალებას ყველა ბრეკი და დებილი და აჭდეს მან და გონებაsustey segi ტიბლი სამედიცინო გაგები თარვლაპარაკობ და არც ჩემ ლექსიკონში არ არის ისეთი სიტუაცია რომ ადამიანს დავაიციროთ უბრალოდ ზუსტი განსაზღვრება სადღე გონება სუსტი. და ხო არის,quela გონება არ არის ერთ დონეზე. ხო არის რაღაც შეფასების კრიტერიუმები თქვათაი სკოლაშიquela ზლიერის მოწაფე ან სტუდენტები არის ძალიან გამოკვეთილი გუნიერი ადამიანთან არის რა ჩამორჩება, ზოგი წRAF ატირებს, აგან რაღაცაგან ზოგი ძალიან ნელა ხო არის ხარ ისეთ. აი ამ კაგებს ეძახიო ძალიან გონება სუსტი ერი ვართ მთლიანობაში, რომ ავიღოთ იქ მოვიაზრები მეც როიცოდე და როცა მოვიაზრები ამ გონება სუსტ საზოგადოებაში მე როგორც გონება სუსტები ცდილობ რო გავაძლიერო ჩემი გონება. აი ამიტომ სწავლას, თვითკურსებას ვაქცე მე იმ გამოცდილ ადამიანებისგან, ვინც ჩემამდე იყო და არა ის რო ჩვენ ვართ ბ ძენ კაცები. არის რა ერები, აი მაგათა ჩვენზე უფრო დაბალი სუსტი გონების არიან ესეიქ და სულაერად დევილები თუ არ მოწოს გონება სუსტი ვქაა ესეთი პრიმიტიული რაღაცა ავსტრალიელი აბორიგენები ვქა ციტყვაზე ხო სადღაც რომ რაღაცა კუთხეში ვიღაცა ვქოთ რა არ მითხო მოიხსენიო კავკასიისტომებიც არიან მანდ ნუ არა რაღაცა არ აღიქვნეს არასწორად და მაგ კავკასიურ ქართველებს შეშ უფრო გონებით აი გონებით აი გამოირჩევა ამ ტერიტორიაზე ქართელი ერი და პირველობაც მაგას აქვს მაგ ტერიტორიაზე და მაგას ეკებებარებიან მართ თავშეფარებული ქურთები, ოსები, აფხაზები ხესია შეურაცხופას კი არ ვაკნევ შემაც. ახლა აფხაზის გონება რო უფროს უსუსტია ვიდრე ქართლის. რა ვიცი, შეიძლება გავგვიფრაზდეს, მაგრამ გამემბრაზდე რა. არაფერ არ შეგიქმნია და ამ ქართულს რაღაცა მეც მოუჭახპნია, მეუჭახპნია ხო ბოლო-ბოლო რუსთაველია, სხვა სულ თავი დავანებო და გალაკტიონს და აფხაზური პოეზიაში მე მასეთ დარწოეს ვერ ვნახავ ეს შეურაცხოთ არ არის, მაგრამ ის ვიცით რომ აფხაზიც ადამიანი აღმერთის მე გაჩენილი და ღმერთის მითითებით, რა თქმა უნდა, მოყვასი სიყოვლი, მაგრამ დაგვიძესა უნდა შევიყარო. მე ვაპარკო იმას. ახლა საქართველოს ჭირობერება გერმანელთა და თქვათ ბრიტანელებთან შეტარებით. ართ დებილები, გონება სუსტები, რა არის აქ მე უღებელი. აი ამიტომ ვაძლიერებთ ჩვენ გონებას, ამიტომ მეუფლება საქართველოს არეც წავლას და ის აძლიერებს გონებას, იგი უკვე დებილი არ არის. მე ამიდა მაღალ საფეხურზე და მას შეუძლია რაღაცა მოწიოს ერის ჭირობერება. а и როგორც константена გამსახვდია თავის романებში ისეთ ქართული ნეთ აღწერს აი ამ თავის ფათმના წერმებებს რომ სრულيات თქვა თეთი მაღალ სრულად გასყვდება იმ პროლეტარებისაგან რომელიც მე-19 საუკუნეში თქვა ხალხოსანი წერલે მიქვია და მისი ქართული სინტაქსურად ასახმელად ქართულია და განკუთვნილია უფრო ინტელექტუალური ხალხისათვის ამიტომ ოპოზენდა გამსახვდია რომანებში ਦੇਦੇ ਸਰੂਲੀਪ ਬევრი ਵਾਰ icitkhulobs, imetoro garkveuli seni leksikone cirdeba, imetoro konstantine imtkhara rom jobia am anot khalkhit, zemot, am doneze, vidre chven chavidet amal doneze u, ameket literaturas rats shekheba da kartuli enas. Ragas garkveulats simartles laparapots, imetoro rats minda khla jogis enaze vilaparaqo, icit ro jogis ena artsildeba ragats isetem, ai amerikuli seriali ari sopranota ikelme э теоретитаდაც გამოყენებულია ჯოგის ლექსიკონი ინგლისურ ენაზე სuginebebia და მაგას თუ თარგმნეს ვინმე ორი ვარიანტი არის თქვა რუსულ ენაზე ნათარგმნი ერთი ვარიანტია ქართულ ენაზე ნათარგმნი რუსულად ორი ვარიანტი ერთმომ არის გახმოანებული უпростоრად განათარგმნი გახმოანებული რომ ვი ჯოგისტვის ესეთი ის არის პირდაპირი თარგმანი ინგლისურიდან და ინტელექტუალებისთვის თარგმანი უფრო ლიტერატურული რუსული თარი ამიტომ ვიც ლიტერატურულ რუსულს მოსიმენს ინტელექტუალური მასე ამონებს რომ ასეთი ენით ოპრო დაიხვეწოს რუსული. და ის ჯოგის ენა არის ესა ყოველ სიტყვაზე გინება და რა ვიცი ხოლმე არა არა. თავად ინგლისურში გაუთავებელი გინება არის. ბამში ხალი აციტე ამას რო 78 ეპიზოდი არის ამას რო უყურებს ადამიანის სულ ეს ისკუნი შემოა შენთან და ესე იგი ეს დებილებზე გათვლილი ფილმი არის. ესე იგი და დებილებისთვის არის ეს ფილმი, იმიტო რო დებილებიც არსებობს, ცხოვრება და არ უნდა დაвчаკროთ და არ უნდა სულ ეხლა მაგალდონეზე ჯერ ვერ მომდის ხომ? ანუ კაუთავებლად ეს დავსაყოთ რაღაცა ნორმათ ეს არ არის სწორი. ხო, და ერში ფენები ხuari არის ეს ინტელექტუალური რომანი, მაგალითად ჰერმან ჰესე, თომას მანი, ფოლკნერი, აი ესეთი წერლები და არის ხომ ეგრეთ რობერტ მუზილიアვსტრელი შენ ინტელექტუალური სტრიტვის არის ეს წერლები. იმტომ ეს იმას ნიშნავს, რომ სწხვები გადავყაროთ. ასევე არის ამ წერლייה ხალხოსნების და ნელელა უნდა ამოვიდეს საფეხურებზე, როგორც სკოლაში პირველი კლასიდან მეათე კლასი არავინ არ დაგვსომს, ხო? იწყება ნოლიდან პირველი, მეორე, მეს. ესე ავდივარ. ამიტომ ახლა ჩვენそれც ხას უსნებთ იმას რომ ჯოგიზენა განსხვავდება რა ინტელექტუალური ინსაგან და დებილი რო ვახსენე მე აქთან გავახსენეს თემა გონება სუსტია ერი არის გონება სუსტი ხო არის ქვეყნები არ შემდგარი სახელმწიფოა იმენად გონება სუსტი არის ანუ ვერქმნია სახელმწიფოს ლამპრაკი არ არის ეს უმრავლესობის გამო არის სახელმწიფო არ უმრავლესობა შეიძლება იყოს ქვეყანავ თქვა თვით იყოს 10 მილიონი მაგრამ სახელმწიფო არ ქონდეს აი მაგალითად ქურთები 40 მილიონია სახელმწიფო აქვს ხო შეураწობას კი არ ვაყენებ რაღაც არის ამაში ხო და სახელმწიფო კიდე მოწესრიგებული აი ესე გარყეული ერის მოწესრიგებული გამოხატულება არის ხო კანონით რეგულირებული და როცა ხარ გაფანტული ჯოგი სადღაც ესე იგი ვერ გაერთიან ადამიანები და ვერ შექმნეს სახელმწიფო ხო და ასე თუ ისე ხო ჩვენ მანამდე აი феოდალურ საზოგადოებაში ჩვენ თავ კაცად ყავდა ერთი gwari და აიმა ხოროვას აკონტროლებდა ხო აი დაბალი დონის და არ იყო კავშირი გამული გლეხსა და თავად შორის და დამცრებული იყო გლეخي феოდალურ საქართველოში გააყופיლი იყო ethnobereba 2000 ესე იგი დევილების გლეხები მოიხსენებოდა და თვითონ აღმატებული ესე დღეს ინგლისური სიტყვა IQs როიცა IQ მაღალი BMWs მე რე შენ რომ და ამცირ რომელმ შობელი მtrabaxებს თავის ინტელექტუალობით და დაჩაგრავს შვილი ცtildeლოს როშვილი ამოიყონოს თავისემაღლზე და სახელმწიფო სათავეში როირჩევ ადამიანს შენ ახლა შენთვის მოიწო ყველაფერი და მე დამტო დებილად რაცდება დღევანდელ საქართველოს პარლამენტის ყველა ოჯახის წევრები არიან დისტანცირებული ჯოგისაგან იმიტომ აიერჭიერო შენ ოჯახსა და შენ შოლშულს გადაყerten და საყარლებს გადაყე რა არის ეს ხო ამიტომ ჯოკოკრატიაა ჩვენთან და მეყე ჩოკრატია არის გამიგა და ლუარსაბოკრატია და კიდე რა ვიცი მეჯღანუაშვილოკრატია და ყველა ფერი ესენია ამიტომ თლიანობაში რო ამას ვეხები მე და რო ვახსენებდება ადამიანებშიც არიან დებილები და მაღალივით გამოირჩევიან და ეს რომ ერთვა აწოდوادაც მოთ ამყაროში ესეთი ერარქია ჩვენ ხალხო რო ბწკინთ ახლა და იწკინარ წკინთ რამის გააკეთო ხო სად გერმანული ჩნობერებო და სად ქართული აგერ ამ დელიტერატურა გერმანულს ა და თარგმანის კი არ შეუძლიათ, ისე დონეზია, იმათი ინტელექტი მაღალ დონეზე ხო და თუ თარგმნე მე ვერც გაიშინაგანე. ამ მდროცა ლაპარაკი არის რაღაცაზე და შენ ლექციას ეკითხულობ, თუ ეს გათავისებული არა გაქვს აუდიტორიას დონეზე როგორ დაიყვან ან აუდიტორიას როგორ დააინტერესებ და ახლა როცა გაგიჭirdება და იკ debat-ში ვიღაცა შემოვა, თქვა კითხვას დასვამს და ვერ ვერაფერი გადაამისამართო, იქით ეს უხერხულია რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მე მე ვერ გაგეცით პასუხი და icita არის წადი რა იმას იმას დაეჭიდე მე ვერ წაგაკციე და წადი ახლა მოიყვანე ჯილა ეს არ არის სწორი შენი ძალებით უნდა რა თემა რომ მოხედი თემაზე თემით მოხედი ეს გაშინდაგანებული გა შენ ესერ წმენასთან ძინა ყარია ინტელექტუალურად გაწო ლოგიკურად გაწყობილია თორე არ არსებულს მოა zwrე არის არგებლად წარსული წინამორბედი თქვა ინტელექტუალებისგან მაგრამ ახლა თუ პირდაპირ კომპილატორობას აქვს ადგილი გადმოწერე და რაღაც გარკულოთ ამას თავөзო ფაქტი არ არის ახალი თური. ისო, მელა კითხულობდა ზარ არ დარჩენილა ფილოსოფოსი, ხო, რომ ისტორია არ გე, მაგათაც სპინოზა, ჯონ ლოკი, რეკარტი, შოპენჰაუერი შოპენჰაუერი კითხულობდა ციგნებს და უამრავი ციგნები შეკონდა. صحيح, მაგრამ მან აკითხვი შეიძლება გამოიმუშავა თავის ინდივიდუალური მიდგომას ამ აროსთან და აი ეს გააცნო საზოგადოებას და არც იმას იძახის რომ გინდა თუ არი. ეხლა აი ეს ყველაფერი სიტყვა სიტყვით გაიმეორეთო. იმიტომ რომ ადამიანი ინდივიდის мате და თავი ინდივიდუალური არსება არის და მისი ხედვა არის საინტერესო. ანუ ფილოსოფიის ისტორიაში აზმრავ ალტეროვანი აზრების დაფიქსირება როა საინტერესო, მაგრამ ერთმანის მართლა ეკამათებიან ესენი, გასაცალებენ ან და ან გადახაზავენ ხოლმე თავი. სრულიად უარყო qua antikuri samparo da shasaoukunes telis renesansis epokisa da mechulen saoukunis moazroneba sruliad uarqmes a es shasaoukunes skolastika saertot spinoza magatsat sugada ara es qelapheri ra no tavisi is sheimushava da zaan uchnauri adamiani eqo zalian zainteresoda zalian eseti liberalo da ravits ai marto neoplatonika kaetsnos stoitsizms da შეიძეთ უბრალოდ ცხოვრობით ცხოვრობდა ყველა ყველაფერზე ვარეთქვა მან წარმოიდგინე ქოლებაზეც ვარეთქვა სასამართლო მოიგო მაგრამ თავის დასმਿੱცა მერე ყველაფერი და სასამართლოზე იმიტომ გამიტა ისაც ხე შეძლო მე ეცა რომ დაემტკისებინოს სამართლე ამის მხარზე იყო ად გადად მოგები შემდეგ და დააცდათ მო ყველაფერზე თვითონ არაფერი არ დაიტოვა 45 წელს სასახში გარდაიცვალა კაცი და ჩნებილია მისი ანაშროვით რომელიც სიპილის მერე გამოიცა. აი რა ხდება, არ გვიდა ამ პიროვნებაზე ანდენი გავარგზებს. ესე იგი, ესეც საზდოობთა царსულის გამოყენებით, მაგრამ კი არ გადმოუწერია იქიდან. ამიტომ ინდივიდუალურად ვეცნობთ, ინდივიდუალია პლატონი, სოკრატე, პლოტინი ესენი ერთმანეთი და ამოდიან, მაგრამ ინდივიდუალობაში რჩებიან, ერთმანეთი და ამოდიან. ესე აკაცობრებო, ჩვენ ჩვენ ხო ადამიანთან გამოედით ყოლა, მაგრამ ადამიანი არა ვარ, მე ინდივიდუალური ხო, ადამიდან გამოვედი, მაგრამ მე და ადამი ინდივიდურობად ადამი ადამიერი მე მე ვარ. მაგრამ იქიდან მოვდივართ ჩვენ. ასე რომ, ადამიანში შეძველი ბუნებიt ყેલા გაერთიანებული ვართ, აერთადეთი რაც აერთენებს კაცობრიობას, ხო? ჩოდვა, ეს ჩოდვა ნიშნავს ღმერთს დაშორებას. მართლაც ყેલા ღმერთს დაშორებულია. ვერავინ თავის ძალებით ღმერთ ღმერთთან ვერ მივა. ამიტომ საჭიროა ღმერთი მოსულიყო ჩვენთან და არა მოვიდა კიდევაც. აი, რა განკაცდა. და ახლა ამას არ მიიღებს კაცობრიობა, ან არა. ვიცით რომ პრობლემა იმაშია, რომ კაცობრიობას იესო ქრისტე ღმერთთან არ მეყო და უდიდესი მოუნრავლესობა მ არ მეყო, დღეს ჩათყვანდელი საუკუნის ჩათვლით. ეს ახანდახან მოდა, მოდაში რა არის, იმას გაიმეორებენ. თუ მოდაში დღეს არის უკვე თქვა ლიბერალური მიმდგომა თეოლოგიაში, აი სწორედ აქ ის განაიხარა ყველა. ხო მოდით შეიძლება დეტერმინირებული ვიყოთ მოდაში რაც არის ახლა მე იმას ალყე აზრონებაში ან მოდაში ალყე ჩაცმაში რაც არის შან სად არის შენი ინდივიდუალობა ხო ყველა ხო ვითომ შეამონებს ინდივიდუალობა აი ხელონებაში მისაღები სწორეთ არის ინდივიდუალობა და სტილი და ამით გამოირჩევა ის თორი ეს ერთნაირად თ ყველა ხატავს რაღა აზრე აქ ახლა რა ისტორიას რაღა აზრე აქ თუ ერთნაირად აზრონებს ყველა ფილოსოფიის ისტორიაში, ისტორიასაც რა აზრი აქვს? სწორუ საინტერესო იმით არის კაცობრიობის ისტორია, რომ რაღაცა გარკვეულად თავისებური ამით არიქვა men სამყაროს თავისებური შინაგანი რაღაცა მარაგით ინტელექტუალური და ისტორიის სწორედ გადახედვა ჩვენ 21 საუკუნიდან, იმტომ კიდევა რომ აბა რა იყო იქ საინტერესო და ჩვენ სად გა სად გაჩერდნენ ისინი. აი რა გავითავისო, რა არის სწორედ, რა არ არის სწორედ. ახლა მეochondოთ ამისა ჩვენი სამყარო, ჩვენ ცინვერი, ჩვენ ინდივიდუალურად უნდა შევიმეცროდა. თოეღა ეგზემპლერებად გამოედო რაღაც საზოგადოთა სკოლიდან გამოსული ისო. ყველა ეგზემპლარები იყო და იმით აღარც არ ხდებოდა ეს იყო თლიანად ადამიანის ინდივიდის წაშლა. და აბსოლუტურად ფილმებzertnaire იყო, აბსოლუტურად ან კომედიების როს, აბსოლუტურად ყველა ფილმერეთnaire იყო. იმით რომ идеოლოგია მოახვეეს თავზე ადამიანს და ახლა როცა მამაიმוניა ჩვენი ძინაპარი ჩაგვიდოს თავში ახლა ახლა მაიმუნებია მაიმუნური ისენი მოქმედებიც ყველამართლებული არის ამიტომ როცა ლაპარაკობენ ადამიანები საქართველოს მაინც ერთ-ერთი ისეთი უცნაური ეს არის ყველა ამხრენ ჩვენ კათალოგო ინტერესებს ყველა დრამა ხობს რაღაცეებით ერთმანეთსგან ყველა იპარავს ისე გაუცდები ჩათადა როგორი შეინიათი ძინდივიდუალური ის თუნდაც იყოს ან ისეთი არ არ მიიღოს ქვეყანავა არ შენტებს აგუღავდა არ მღალატო. აი როგორ დააიღიქონ სამყაროს ის არის შენით სწორი. ხო, ახლა რა არის აბსოლუტური ჭეშმარიტება ადამიანს ვერ მეაგნებს. პირველ ეტაპზე აუცილებელი არის გულწრფელი შენი ახმე სამყაროს შემართ. როგორ ლაპარაკობს აუბარში და სა. ეხლა მიუღებელი კი არ არის, მაგრამ შენ რომ შენ არ ახარ და სხვა ხარ ეგ არის უბედურება. ყოს ხისი მითითებით დადიხარ, ყოსი მითითებით ლაბარა ყობს, ყოსი მითითებით გაწუია. რა არის ფაბრიკას დაემსგავსა პლანეტა და გული გერება. სამ სად არის ინდივიდუალობა, სტილი სად არის შენ? ეგ არ არის ყველაზე მაგარი. ანუ რუსის კიდე თავზე გвахობს ოგო. ეხლა ოკუპაციას ეწევა დიზაინერები, იცი? მოიგონებს მოდელიორი რაღაცა და ჩაკაცმებს იმ კაბას და кайფობს შენზე. შეიძლება მე მგონი ის თვითონაც არ დადიოდეს ამ კაბით. და ამის ამაში ფულსაკეთებს. ანუ ყველა ხო ვითომა ჩაიმის აზრი თვით ზახის ჩვენ ინდივიდუალობა რა არის მერე ეს აა ესე კოლექტიური აზრი ისეთი ძლიერია რომ კლავს ინდივიდს გამი და გემონებს ამიტომ ძალიან დიდი ის აქვს გავლენა კოლექტიურ აზრს და იმაში ხარშები შენ აი ამას ებძოთ ეს ინდივიდები და ისტორიამ სწორედ ა კაცობრიობის მანძე რამდენ ხან არათიათას წელზე მეტია ხო ბიბლით და ამცა რამდენი მილიარდი და ტრიუნი ადამიან დაიბადა, ხო არ ვიცი და რა შემოგვენახა ისტორიამ თიძია ჩამოსათვალია. 12-20 ტომში გავა კაცობრიობის ისტორია. რა გონიათ ანტიკურ სამყაროში მარტო ის ეს ის ხალხი არის, ვინც ჩამონათვალია ფილოსოფიის ისტორიაში? არა, ესენი ინდივიდები ყونه, დანარჩენი პლაგიატები. ისტორია ინარჩუნებს ინდივიდებს და პლაგიატების რა საჭიროა მის მოსხენებას? pero sopis istoriya aris iset ay tizi ara chamusatvleli ra ramodenime aseuli filosofosi danarcheni ara nimdevrebi ay rogorc magratsad simgheras ert imghere <imitation> da mere danarcheni mgeli ara am simgherebs kagegerotsodebuli gadamgherebebi ro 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 kvea ams kho artulat gadamghera <imitation> gadawamghere saubari tsesia megobrebuda dges akhla valanairi ა პიროვა ადამიანის ინდივიდის მოკვლისა ამ სამ ამის საშვალებეთ მედია საშვალებებს საერთოდ ყველა ერთმანეთს ყველა რაღაცებს იღებენ. ერთი სიტყვაიკიდან მეურცინანდებ აქედან მესამე იქნება, რომ ინტერნეტი შე არის ეს ყველაფერი ხო? უამრავ ადამიანს არ უჩენდა ეს ინტერნეტის კოლექტიური რაღაცა მედია საშვალება, რომელიც ენ კი პირისპირდებოდა კლავს. ამტომ არ შეგეშეინეთ ინდივიდუალობისა ფუნდაციის სული, ეტყვით, თულოთ ინდივიდუალური სისულიერლე ჯობია, სხვის სიბრძნეს, რომელიც შეიძლება არ არის და იმეორება დამახინჯებულად. მე ვერან ვერ გადმოიტანს თავიდან ბოლომდე ზუსტად, მე მაგნიტოფონი ხوارახარ და ჩამწერი, რომ ზუსტად გაიმეორო შოპენჰაუერმა რა თქვა. ანუ შოპენჰაუერს უნდა გაეცნო, გაიაზრო, გაარჩიო, თੁਰამე kajian დაიტო, გადაამუშავო წამოიღო და გაითავისო და შენ მელაპარაკები და цаრო შეიძლება მერეს მიუთითო цаრო მიუთითო კონტექსტში gauშამ სმენელი რა კონტექსტში რომ ხუ არ ამახინჯებ იმას აი ეს უკვე დიდი შეგრებაა ქართველებს ეს კულტურა ჩვენ არაკვა ჩვენ ერთმანეს არავთ ყველა ფერს და არასოდეს цаროს არ ვასახელებთ აი ერთმანეს მართლა უსმენენ ვიparametric და ბრძოლა წარმოგჩდებიან გამეგეთა მერეთო ეს თავიქტკივა რომ ზუსტად მეაგნო ეს ვისი საიდან არის როგორ არის ინდივიდუალური ხელწერა არის ადამიანს გამოარჩევს აი მაგალითად ყველა ყველა სადაც ფერცელს ისტორიის მაგალით ფერცერის ისტორიაში ესე იგი ხო აი სრულად გამორჩეული სტილი აქვს ესე იგი არაგერევად ველასკესი რემбранტი ვერმერი გოია იგი შეიძლება თქვა აი მოდერნისტებშიდაც კი პიკასო მიუხედავად იმისა რომ ყველა ბაძავდა აქავ და ადვილია ხატვა და ყველა კუბიზმი ესე იგი, ხო? პიკასო მაინც თავის ხელწერივით გამორჩეულია. თქვათ, აი ამ კუბისტების გამოფენაზე თუ თვალი გაწაფული გაკ მიხვდება რომ პიკასო ვინარი. ამდენ პიკასო არი უფრო ღირებული კუბიზმში ვიდრე სხვა და რჩენი მიმდევრები. ხო, აბსტრაქციონისტები, თქვათ. ასე რომ, როცა ვერმერი რაღაც თავის თავის ინდივიდუალურ სამყაროს შეადგენს, ასევე არაგერევათ ეცეთ ვინა ლანგოგი გოგენი არაფერეთ არაგერევათ არავის მიხედავთ მე სა ესენი ერთად პოსი იმპრესიონისტები არიან ან იმპრესიონისტები ისეთი ინდივიდუალიები არიან გამორჩეული არიან აი ყველაში გამოარჩევთ რა მას რა ხო როგორც მომღერლები მაგა გიტარისტები არ არსებობს გიტარისტებიდან ბიビ კინგის გიტარა გიტარა ვერ გამოარჩიოთ აჩვენს მე არა გაქა დახეცილი მომღერლებიდან თუ უსმენთ რითი გამორჩა ყველა მღერის ერთ სიმღერას მაგალითად ყველა მღერის ერთ სიმღერას მაგრამ ინდივიდუალობით ეს სიმღერა უფრო მაღალ რანგშია ყავს იმ პირმოს ვინც გაითავისა და თავისუფლად მოგვაწოდა მაგალითად ცნობილი სიმღერა ბლუზმენებისა მერაც ისეთი 25 მომღერალი მღერისი თრელისგან ეს ვიკინგი როგორია ხომ ხოა, წახსახი თუშიში წავიდა ესეთი რაღაც რა არის ზუსტად როგორი თარიღია ეს? აი მასიც იცით რამდენიმღერის და სულ ყოლა ინდივიდუალურად. ყოლა მოსმენელი მაგ. აი ყოლა. ეს ეს არ არის плагиатоრობა. სიმღერა არის, აღებული და ინდივიდ გაითავისა. ეს სიმღერა თავისებური გახადა და ეს სიმღერა ინდივიდ ამ ინდივიდამა აი ეს წარმოაჩინა. ახლა შენ გკრჩება რომელი, რომელთან უფრო აი რომელი უფრო ქსიამონებს, ხო? ასე არის თქვა კონკურსზე რომ გამოდიან ერთი სიმღერით ადამიანები შეფასებას იღებენ ერთი სიმღერაზე, სხვა ტიપે და ადგილები განაწილდება იმის მიხედვით, როგორ გაითავის ეს სიმღერა და როგორ წარმოაჩინა ინდივიდუალო პიროვნებამ ვიდრე თუნ შეიძლება ვიც პირველად ეს სიმღერა, თუ ზუსტად იმას বাজავს, შენ შენ ჩაიჭერები, იმას არ მომიパწო ხმეით, ინტონაციებით, ყველაფრით, არა, კოპირება эс машин მოხველი რაღაც ჩამწერი ხარ რაღაც ის უყრის ახარ რაღაცა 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 რუპორი არა იმღერა იმის სიმღერა მაგრამ შენი ინდივიდუალობა დამანახე გააცოცხლე ის სიმღერა ვიცი مينცა ვიყო პირველი ავტორი რაღაცაში ხო ამაში და ახლა თუ იმას ბაზავ თავიდან ბოლომდე ეს უკვე ეს გული სამრევია ხო კი არა უფრო მეც გეტყვით აა როდესაც რომელიმე ჯგუფი მაგალითად აი აი ესეთი დიფარფელი რო არის ესეთი როკჯუფი შენდერ იქნება ESD-ს რომელიც აი ეს პირველი რომ მოყდა იმ наркоmanı 17 დოზირებით ხო შეცვალა ერთ მომღერალს მაგრამ აი კიპკით რომ გამოდის ESD-ს რომელიც ჯოქსი ძალიან პოპულარული არის და ისე რაღაცა სატანური რაღაცა მოხტომები ხომ აი ეს მომღერლები ხო ხანდახნია მოდიან ანდა განსაკუთრებით კიდე BG-ზიც BG-zia თუ რა ქვია კიდე არის ერთი ეხლაც რო თქვა მღერიან ისე ახალგაზრდულს რომელი გვხსენოთ კიდე აი დაერსტრეიტი დაერსტრეიტი კიდე არის ამჟამად მოქმედი კიდე თავის ასამბლიეთ ჯონ მაიერლ რომელიც ამ ჩამოსაზრიერაკ რა მე და ეს რა თქო ეს კადმოცე ესენიც კი რომイმეორებენ თავის პირველს სიმღერას, 4-კვარტალები არიან. აი პირველს თავის თავსაც ვერიმეორებენ, უცნაურია. ხო? იმიტომ რომ განეორება გული შემაწუხებელია რა. აი ჯოין მაიელი რომღერის თქვა ამ 80 წლის ასაკში, 90 წლის ასაკში იმას რაც სიმღერა 25 წლის ასაკში, ის ჯობია 25 წლის ასაკში. ხთებით, იმიტომ რომ კოპირებას ახთენს თავისი წარსულისას, ретроспекტივა. ამიტომ ის შემოქმედება მოყვდა მასში და ამიტომ იმეორებს ძველ სიმღერებს და ნოსტალგია ვისაც ახაა იმას ასაკოვან ხალხს რომელიც აი ისინი რაღაც ნოსტალგიაში გადაბარგდებიან ისევე ეს ბიფარფლი რო არის ეს აი ახალს ჩაატარა ხო კონცერტები ეკაი მეორეთ ახალგაზრდულიც უquelaფერი და ხო მოსმენილაk ერთიც და მეორეც ეს მაგალითი გამომიყენე ახლა მე ა მითუმეტეს როცა შენ ხვისას სويسას ის სويسას იმეორა ეს შენი ვერ გაიმეორე ისე დონეზე ან არ აიყვანე ისე დონეზე რომ შენ ასაკს ვერ მოარგე ხოლმე ეს და ისევ წარსულში ხარ და როდს რა ვიცი არაფერს აღარ წარმოადგენ აი მოყვი როგორ შეხლოვანი ამიტომ ხარ დაკავებული რიტროსპექტივით მომყერლები ძალიან მეური ასაკოვნები და ვერაფერს ვერქმნიან აი გამონაკლისი შემეძლეა თქო რომ აი ამ ამ ხრივ გამახსენდა უცებ გამონაკლისი კლაპტონი აი ეს პირიქით სულ წინ მიდიოდა და მიდიოდა და მიდიოდა და მიდიოდა ჯერ ამის retrospectively მე არ დავინახია და თუ რაიმეს ეს ისე ზურდ სიმღერას სიმღერებს ისევ სხვანაირად მოვაწყვეს არ ვიცი თქვენ დაყოსადებენ თუ არა მის შემოქმედების განთარებას აი გამონაკლისი ეგ შემეძლეა თქვა კლაპტონი ხო და არიან ესეთები ამონაკლისები რომ თავისთავად არინეურებენ სულ მუდამ შემოქმედების წვაში არიან და სადაც გაჩერდებიან დი ტრაგიკ არ ტრაგიკულ მდგომარეობაში ვარდებიან და ისევ ამან უბრუნდებიან თავის retrospectivas ერიდაც რა თქმა უნდა მაყურებელი ხა თქმაუნებელი არ არის მაგრამ პაწილცენს ხო ხო აი არის აი ესეთი ესეთი რამე ეს მაგალით რო გადმოიტანოთ ხომ თქვათ საлекციო იმის აი ლექტორი лекტორი რომელიც ყოველთვის ერთ დაიგევეს იმეორებს აი ერთი დაიგევეს თუნდაც ერთი საგანია როგორც მიდის წლები ვქოთ წარმოიდგინოთ ახლა აა სალექციო საათზე მე vếtერები ლექტორ 18 წლის ასაკში ხო და გამოختار ხარ და 20 წლის ასაკში შემივაკეთე იმ აუდიტორიასაც ის ჩემი ლექტორი ხო და ზუსტად იგივე ისმეორებს რასაც მე 15 და უფრო დაბალ დონეზე დაასუსთა ინტონაციები არაა რგორც შემოქმნილ ეექტორი მყდაריה განხიბლეთ და დაამოვედი რაც მითხდა ხო ასე რომ ადამიანის შემოქმედი რო არის ნახე ღმერთმა რო გააჩინა შემოქმედი ადამიანი ბოლონდე სიკტილის ბოლონდეს ვეღარ თქვენ თავს arasodesarunda იმეორებდეთ აი ეს არის მაგარი რამე ნუ ხელოვნებაშიც მაგრა ჩანს ხელოვანი რომელიც უკვე თავის თავის გამეორებას იწებს კുടება კുടება პირდაპირი გაგებიდას თავი კლავს ძალიან მეევრი წერლები სუიციდით არიან ეს შეპყრომე. აი სუიციდის სენი არ. ნო, კარტლატ თვითმკვლელები, ხო? იფიქრათ რატო იყლავენ თავს. აი, როგორც კი ეს მათი სიცოცხლე ეს არის შემოქმედება და გამეორება, როგორც კი ხდება, თვითონ აფიქსირებ ამას, რომ მეორდება, უბრალოდ თავისკლავს. ან აღარ შეუძლია, ვთქვათ, წერა. ჰემინგვეი, მერდესაც მაგალითად ა ინსულტი მე იყო ერთად სატელეფონო საუბარში ხალთან მას უკვე მოგხსენებოთ ინსულტიანს მთელი რიგი რაგაცები უკვე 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 დამბლა ეცემ ახელი და ენი ყველაფერი ეს ნელდება ყველაფერი და მე აღარ გავუძღო ამას და თავი მოეკლა მე აღარ გავუძღო აღარ წერა მას წერა უნდა შემოქმედი იყო ძალიან ბევრი წერაც ესემართება ხელოვანი ძალიან განიცდის მსახიობებიც ძალიან განიცდიან სახები რომელიც აი იმეორებს ერთ დაიგებს. აი გარდა სახვა შეჩერდა შემოქმედება, ხო? ამიტომ გააცუცხოს ერთი, მე ვთქვა, თამაშობ კომედიას, თამაშობ ტრაგედიას, თამაშობენ ტრაგკომედიას, მე რაღაც ესეთ უკვე სხვა ამპლუაში გუებლინები აი მითისდან მეტის ბოლომდე გამეკ და გააოცებს, ხო, ესეთი მსახიობები. იქ ყوده მსახიობი, როგორც შემოქმედი, როცა იმეორებს თავის თავს და მერე ამას ვეღარ აიტანს და ფიზიკურადაც ციკლობს ევრი თავს. ამიტომ პოპულარობა მისი ეკარგება. სახელობს მოსეს ხელოვანი ხალხი წესია მწერლებიც განიცხდნენ და მხატვრებიც განიცხდნენ. რენუარი განიცხდა და სიბერეში უკვე როხება. აი ეს ახლა შემოქმედი იყო ბოლონდე მაგრამ უკვე ფიზიკა ვერ იმორჩილებს ხელს, ხელი უკანკალებს. ხო, აი წარმოიდგინეთ ხელის კანკალით ახლა ფუნჯი როგორ უნდა გაუსვა და ძალიან განიცხთი და იგი. აი ვისაც აქვს აკიტხულიში. აი თუნდაც ანრი პერეუშოს რენუარზე წიგნი აი და დაანセვდიანი არის რა ესეთი ა ციგანები მე მეყვარდა სასერფანახან გადავხედავ ხომ ეცით ხო და ლაბარგიც ციგები აი თქვენი ინდივიდუალობა თქვენ ხართ განუმეორებელი ტიტული თქვენთან არის ამით ხართ საინტერესო მაგრამ თქვენი ინდივიდუალობა იმაში კი არ უნდა გამოხატოთ რაღაცა ეპატაჟურ პერფორმანსული იმის წეს რო საქართველოსი გავცელებული ესა და რაღაცა სიסულელებს რო აკეთებ და აი რაკლი აკაბაძეც რაღაცა ბღავის გიტარით იქ ფუნა აიღო და ეს მოდი თქვა ეს ექსცო ექსცენტრიკულობა რომელს არაფრის შემოქმედებასთან ამას კავშირი არ აქვს. ეს არის უნარეულობა, მოდი თქვათ. აი თუ თვალყოს ადევნებთ ბატონი ირაკლი კაკაველцам წამწერლურuari. ეს ხელოვნურად აკეთებს ამას, თუმცა ლაზერის პროცესში მისი აზროვნება უკვე თანამედებული და უფრო წესiere, მაგრამ გამოვლენება, აი ეპატაჟობა რაღაც, მე არ ვიცი ეს რა არის და ამ ეპატაჟობას ამართლებდა თქოთ იგივე დომენიკო مانგოს ეპატაჟობას ი კაბარო ჩაისრა ამედაცა აი აი ეს რა არის ეს არ არის ინდივიდუალური აი ესეთ რამე არა გუგეთელი არავის ეს გინდა პოპულარობა გინდა მოიპოვო ასე ხალხში და მე რა გადახედავ გამოხადა მიზი ამით ხალხთან მე შეიძლება უკვენ შეიძლება დაუბრუნდე შენ ნორმალურ ამ მდგომარეობას აი რასაც გააკეთა مانგომ ხო horrority sensatit გინებით აი კლო titulo arigenebot aginebinebta qelas da germaniidan da gadatsenebi pirdapiruli saatena sulginebebi ico asas kede adameni platoseamoret asa ciciqini da ginebebi me arviche germaniidan gaxsot kho akotha ma gaqvelaper asa dedis gineba tskat mqdlebis dedis ginebas shiolashulis merei gaitamasha epatajore vitamin aghchobs vigatsad aba miskha es ralgasa bamidori titeli da arika vitamin aghchoben mama e titoni dadge ekspektaklebi ai dominik mabo აი ზექსენტრეკულობა, მიზე ეპატაჟჟობა, მიზე პერფორმანსულობა, როცა ერთ-ერთ ტელევიზიაში იყვნენ რა ასი დისკუსიაში ირაკლი კაკაბაძე გვერდზე დაუთხა. და გაოხარდა ამას. კაცო, არაფერს არაკომი, დებილი ხალ. მე თვითონ ეს სიტყვები ქართულში არ არის, არც პერფორმანსია ქართული და არც ეპატაჟჟობა და არაფერს ყოლა ფრანგუდან ნასესხები სიტყვები, რომლის ძირი ფრანგულაა და იკით კიდე ბერძნული. აი, ვის წარმოადგენს? ეს ეს გიჟობაն რა გვინდა. amit ratminda mi vizidu adamereb sheni sahe ipove shen es afar es kho shemoqmedeba arari es ari jobis mi ipor jobis quratqeba ratginde ga arav dastsarmuadgens ikitxebi jobqshi da vinaidan saaghtotseli gveovneba ro ghmert'i aris es zigni kho me ghmert'i ari avtori ta ghmert'ieri da tseli ghmert'i tsers taviseba gvacsnobs ghmert'i gvecsnoba am zignis meshveobit ახერ დგმერთი არის უდიდესი შემოქმედი. აღე რა რა შექმნა. ახლა ამას ვინ შექმნის? აი ამ უდიდესმა შემოქმედმა არაფრისგან არ აიყო, არ რაღაც, აი არაფ, აი რაღაცისგან კი არ შექმნა რაღაცა. არ არისგან შექმნა რაღაცა. თუ ეს რაღაც ამ ხელა სამყარო. და შემოქმედი ხალხი ღმერთის შექმნილ სამყაროში იმეცნებენ ამას და ამას კად კადმოიტანენ თავის თავი თავში და თავში მე თავიდან ფატურები მაგალითად ტილოზე მწერლები აი თქვა ციგნის ფორმის სახით ესე იგი ჩვენი შემოქმედების წყારો არის აა ესე იგი როცა ღმერთს შორდება ადამიანი ის სამყარო რომელიც ღმერთ მას შექმნა მეცნერების წყარო არის ის რაც ღმერთ მას შექმნა არ მატერია არ იყოს აი ეს მატერიალური სამყარო მეცნიერებას აზრი არ აქვს. ხო მეცნიერი კოსმოსში ვერაფერს ვერ გამოიკვლევს. რო დავსვათ, ესეთ ა ადგილსაცაცოცხლულიც ენე არ არის ფორმები. თქო მარსზე დავშვით თუ თარაზე საზგინო დავშვით, ხო? იქ მეცნიერი რა, ანაცაცო და მდგომარეობაში, რამდე გამოიკვლევს? იქ აფელი არ არის. მაგრამ აქ, ნახეთ, ამ სამყაროში დედამიწა პლანეტაზე მართლაც გამა მეცნერეთა სამყარო. примweltas samqaro, choveltas samqaro, aima mosiarulebi da akat, what, svadas svaish ro kvelatnu perjrunadze, kho. Kho zoologiya, ichtiologiya das shemdekh, kho. Ager tsqal tsalt tsanareebi, tsqalshit es chovelebi. Aimas ikvleven, adamias ikvleven anatomiya, fiziologiya, psikhologiya. Khedav, rats gmertma shekvre imas ikvlebt chven. Ertmanet ikvlebt da ვაიწდება, რომ ამის ავტორი არის ღმერთი. ახლა, რა შეიძლება ესთეტიკას? სილამაზეს, გრძნობით აგკმულ სამყაროს ესთეტიკა, ბერძონი. და აი, ვიდა გვაოცებს ჩვენ ვერმერის სურათი, ხო? ეს მარტო ესეთი кайფერებია, ყველა მე ეს გაოცებით. Dresdenis muzeumში არ ერთერთი ისი პანჯარასთან გოგოთ გას და წერილს ეკითხulose. ან თქვათ აი რძის აი საგე სოფრელი ქალძეს რომ დოკიდან ასხავს. აი როგორ როგორი ის არის აი ეს დაან ესეთი შეგრძნება აი დრაპირების აი საგნის სიმძიმეც კი შემოდის განტაში ისე ხატავს ძერწავს თითქოს რა. ხო აი ესეთი სივრცე ილუზორეს პერსპექტივა და რაც მთავარია ფერები ოქროს და ვერცხლის ფერები მაგრამ მაგრამ ელვარესთან თქოს გარკულ დინამიკასაც საძლევს ერთგვარ სტატიკურად როარი თითქოს წარმოქმნელი. ესე იგი, აი ეს ყველაფერს იღებს საიდან? შექმნილიდან, ეს არაფრისგანა ვერქმნის. ვერმეერს არაფრისგან, არაფრის რაიმე შექმნაა გამორიცხულია. ღმერთში შექმნილი ადამიანი, ღმერთში შექმნილ ესილამაზე, ღმერთში შექმნილ ეს ფერები, ზეთის აღებავები, რომ ბუნებაში მცენარეები და რაღაცებიდან, ანუ ვანეიკებმა რომ მოიგონეს ეს ყველაფერ, მეიაგნეს უფროსწორად, რა მოგონება არა ეს, მიგნება არის უფროსწორად, არა გამოგონება. გამოგონება კი არა, მიგნება ძირითადა მისი მოდერნიზირება, მისი ტრანსფორმირება ან თუ და თან კარგად შეიძლება საზიანოთ. ხო? აა, ამ ყველაფერს უკან დას უდიდესი შემოქმედი, უდიდესი შემოქმედი. აი, ვერ მოიაზრებს ღმერთი ქართლენას. აი ეს არის სამყარო. და აქ ერთადერთი დედამიწაზე შემოქმედი ადამიანი. ეს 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 აი ადამიანი ხარ. მარტო ეს არის შემოქმედი. და იმ შემთხვევაში ჰარმონირებს ეს საზოგადოებასთან, თོས་ ღმერთთან არის. დიო რო წყარო შემოქმნებისად თუ ღმერთე არ არის? და შენ მოწმეტი აღმართს მიადეკი და შემოქმედებაში ხარ плагиატი ხარ ფაქტურად შენ ღმერთის შექმნილ სამყაროს ანამახინჯებ ან კიდე შენათ მე თვით ისებ და ეძახი აი ნევარჭყიანი ამიტომ ნახეთ ჩვენ ვაქებთ და ვადიდებთ აი galactions და არა იმას ვინც galactions შექმნა ჩვენ ვაქებთ და ვადიდებთ vermers ხო და არა იმას ვინც vermers შექმნა ხოდა vermers ისoret იმ დიდი შემოქმედის გარკვეული სახე ხატება არის და გაამაყებელი ადამიანი უკვე თავად ღმერთათoreticს თავის შემოქმედებით მოსახლეობა თავანს ამართებს ეს კი წარმართობა ახლა სულ დაბლა იმაზე რომ ჩამოვიდეთ ჩეულები იმაზე ადამიანის ნიშნები თავად ადამიანები რომც არაფერს არაკეთებდეს მაინც შემოქმედების ნაკოფი არის შემოქმედ ღმერთის შექმნელი არის აი ამიტომ დასცეთ მათი არაფერს არ წარმოადგენს ადამიანი, ხო? აი არაფერს, მაგრამ შექმნილებაა ღმერთისა. და მაგას რო უყურებ ადამიანს, იმ ამის უკან ძгас შემოქმედი. როგორც მაგას თუ უყურებ დავითის კანდაკებას, ხო? ამის უკან მიქელანჯელოა. ხო, გაოცებს ხო მარმარილოში დავითი. აა გორარი. აი მარმარილოში წარმოედგენთ, აი ეს დავითის ეს ეს რა რა არის რო? ახალი არფილია ადამიანია. უბრალოდ განსხვავება ეს არის ვერ მოძრაობს. რა არის რა რა გააუცებს ხო და რაუდნენ გასაუცარი ικნებოდა იქ რო დავწერებოდი ჩვენ ადამიან რო შეიქმნა და მოძერავდა ეგ უფრო გასაუცარი ეგ არის ამიტომ ტიტული ჩვენთან არცაინტერესო იმიტომ რომ ღმერთისქმნილება ვართ აი ამიტომ არ შეიძლება ადამიანის აი ესეთი ლანძღვა თათვანო ახლა ახანდახან ჩვენ როგშლებია გადა ყოლას ეშლები მაგრამ ის მაინც ვიცი რო ეს story არის რა ზოგ მეიც არის მიუხათ იმს რო თუ ვინმე გამი ლანს რა სიტყვაა ის მაინც ვიცი რომ ეს სწორი არ არის ეს როგორ ვიცი და რაღაცნაირად მაფიქრებს ეს და და სწორი ის არის რაც მოცემულია ამიტომ თითეული ჩვენთაგანს ნუ აწუხებს ის რომ ვიცი არაფერს არ წარმოადგენ არაფერი არ ახარ რა კიღა შენ გაჭდე რაღაც ახარ ხოდა თუნდაც იმით აღოს აი რატომ არის რომ ისი ჩვენთვის ახლა სოციალური გარემოში რომ ვცხოვრობ ჩვენ როგორ როგორ დიფერენცირებას ვახდენთ იცი? ვინც რაღაცას გიგეთებს ის მისაღებია. აი ქუჩაში როგდეა ადამიანი, იმას ისე ჩაუulit გულგრილად. და გვაიწყდება რომ ეს როგდეა ქუჩაში. ამის შეკრული არის ღმერთი. ზედ რატოა მაგ დგომარეობაში? რატომ გარატო არის ესე გადაგوارებული? ხო, მაში არ არის ის ეს გასწემო და ხატება? ესე იგი საერთოდ არ არის და განცერულია? როგორ მაგის გულში წარმოვიდა ისო? აი ქუშაში რომ მომჟაგდია, იმის გულში ჯوارზე არ გაეკრა. თუ მარტო ჩვენთვის განახლებულ ხალხისთვის გაეკრა, განახლებულებს საერთოდ არ შეიძლება. იმიტომ რომ ენში დამცირებულად გძრო მე თავს რომ მე მე რაში მჭირდება ახლა რაღაცა გამოსყიდვა. ვიძახი რომ თითეული ადამიანი არის ღირებული და არ შეაფასოთ ადამიანი იმის დამიხები თუ რა წარმოადგენს რა აქვს. ხო, აა თავად ადამიანია ღირებული, თავად ადამიანი ყოველ ინის გამო აქვს მას რაღაცა უნარი ან არქიტექტურული რაღაც შენობა დაგეგმოს თუ რაღაცა ვთქვათ აი მზარეული იყოს. თავად ადამიანი არის მაგარიქმნელება, ვინ არის ის მოკანდაკე, ვინ? აი გეწრებ ხომერთი? მოკანდაკე, სამყაროსი ყველაფრის. ჩვენ კიდევ მטרავახობ აი იმით რომ რაღაცა დავწერეთ, რაღაცა ვილაპარაკე, ვინ ღერეთ, აბა დამიკარით ტაში. ხო ადამიანები არის ინდივიდი ინდივიდი და ეს არ უნდა დავყაროთ. აი სატანა ამას აკეთებს მოწინააღმდეგე რამენა ერთ ადამიანები ერთმაზე დაიყვანოს და აკომპლექსოს და ერთმანეთის მიმართ აჭხოს და თან კიდე ერთმანეთისგან ასალონ და გააღმერთონ ერთმანეთი. და აღმერთებს ჭუბი აქვს ხო ის? აი ანტიკოს სამყაროს აღმერთები ჭუბობენ. ადამიანებს აი აქ აღმერც დაშორებული რო თითეულს პრეტენზია აქვს აღმერთადクセვიშ ერთმანეთს ჭუბებიან მეტოქეები არიან. ხოდა ასევე ხალხი შორსავე და საუბარში აი ის რომ ლაპარაკობს რაღაცა და პროვოკატორი ჯერ ტი პროვოკატორობა სიტყვაიც რა არის ჯერ სიცხვილია რომ გამოდიხარ საлекციონერზე პროვოკატორი პროვოკაცია თელცხოვრება არის პროვოკატორი ჩვენ მაშინ გავხდით როცა ხმებს დავშორდით ხო პროვოკატორი იყოს ატანა მოახდე პროვოცირება მოახდინა წამოეგო ადამი და ევა და დავიღोपეთ ამიტომ კიდევ დაფიქრებული ეს პიროვნება რომ როცა საлекციო რაღაცას არჩევა ამას უნდა იფიქრო. და როცა რაღაცას აკეთებ, უნდა მიანიშნო შენი პიროვნებითაც, როცა პირადად მეა YouTube-ში რაღაც გარყული აი ამ ხმერთან ჩემი დამოკიდებულების აა მის ხაშლა მოახდინე საფუძველზე დააკნოვი და ამສົობხედობით ყველაmodelVersionების გარყული დონეზე გაანალიზება. იმასაც ვქធ្វើდი, როგორიც არგდგენი لقავე მე am youtube-ის მე მეშობით საზოგადოებისათვის და პირველ რიგში სახელი და გვარია სახელი და გვარი რეზო ვაკრაძე არაფერს არ იძლევა ხო აკრაძე გვარი მაქარი რევაზის პარსული სახელია კმაღურის ნიშნავს და ამიტომ ეს ვერ ვერ წარმოაჩენდა ჩემ შინაგან სამყაროს რომლის პროექცირებას ვატენ საუბრებში ამიტომ ნახეთ თეოფილე ბალახია ერთი არის ბერძნული სახელი მეორე ებრაული ა ერთი არის ორი სიტყვის შეერთება თეოსი და ფილეოსი მეორე ერთ სიტყვა არის მალახი ებრულად არის ებრაულად მალახია აი შამავალი მიდი მოდის ესე იგი ღმერთის მე მოსიყვარული მიდის და მოდის ვისთან მივდივარ ვისთან მოვდივარ მე მივდივარ ღმერთთან ბიბლის მეშობით და ინტერნეტის მეშობით მე მიდივარ ხალხთან მე მიდივარ ხალხთან აი ეს ინტერესი ბიბლია მიმაქვს ხალხთან აი აი ეს ამ შინაარსი და გაჟღენთილი ჩემი თური როცა იმ პროვოკატორს დაერქმევ არ დაგაფიქრა მაგრამ რატო უწოდებ პროვოკატორს ეს ხო 사ტანა არის და ამდროს ლაპარაკობ ბიბლიაში ბიბლიას კითხულობ გადაღჭილი გაქ ხო ესე არ თქვა იმ აიმ პიროვნებამ ხო რომელიც ადრე მაქვს მოსმენილი ერთი ბები რაღაცა რამოდენმეთვის უყარე თმა უხცერა და ნახე რა 12 ვიდეო როდეს და ხო ჩემთვის აღმეძრა ფიქრი რა საერთოდ უფიქრია მას რა საკეთებს ჩვენ უбеđდურება ეს არის საუბრის პროცესშიდაც არასოდეს არვეაზრეთ რაც ვლაპარაკოთ რისთვის ვლაპარაკოთ აი რატომ ლაპარაკოთ რა ეmitoრო ჰაერ გავარყუროთ რაღაცა ტალღები რაღაცა ბგერები თუ icite არის მოწვენის გამო რაღაცა უნდა ვლაპარაკებდეს ხო შინაგან მოთხოვნილებაა სამყაროს გარყეული ატარა მინიატურული სამყაროს შენი მინიატურა სამყაროს პროექცირება არის საუბრის პროცესში საუბრის პროცესში რაღაცतरी შენი პორტრეტი ციხატება და გებულო ფინახარ შენ მაგრამ ყველა კი ვერ გებულობს ამას, ახმა ახმელწეც არი დამოკიდებული. ახმელის ინტელექტი თუ ჩામორჩება შენ საუბარს, ის ვერ შეგაფასებს, თავის ინტელექტიდან შეგაფასებს და გეტყვის დებილი ხარ. თქვა, ან გაგლანцყავს, უიესრა მაკადრე, უიმეცი როგორც ერთმა პიროვნებამ, რომელიც ძველი ჩანაწერი მოიგვინა და ახმის პროცესში, რა თქმა უნდა, გულზე მოხდა რაღაცები და გამოაცხო маниფესტი მანიფესტს ეძახეს ცელცერილს და აი ესეთი შემოგთავაზა. სახელად მე მგონი გიო მეგრელაძე. ეს მათ ორი გიო მეგრელაძე ახალგაზრდა არის თუ არ ვიცი ეს გალგაზდა არის. მაინც მოიხსენებს ტილობენს ბატონს ბატონაც. მოსმენის პროცესი აბსოლუტურად თავისი ინტელექტით და წარმოჩენა, რომ საერთოდ დაბავდონეზე არის. ანუ მოსმენეში დაინახა რომ მე ვარ განათლებული ადამიანი. ეს კარგი ჭანდაბას იყოს განათლებელი ეგე ციგნები მაგრამ მაქვს გული სავზე ბოღმით რაღაცა შური შური არ თქვია ბოღმა სიძულვილით და აი ამას ავწელებ მე ხალხი ამას იმეორებს და ისენიც ხوارძლიათნები და ბოღმიანები არიან თურმე და ბოლოში ამთავრებს თავის манифеსს ერთმობა რაღაცლიერო. ეხლა თუ მე რაシ გამაძლიეროს ისევ იმაში, რაქויბა, ბოღმებში და სიძურვილში მე მეზიზღება ადამიანები. ნახეთ, მისი ახმა მოსმენის პროცესში არის ძალიან დაბალი. ამას მენაცარა აქვს. მან ისეც არიციც რა არის ბოღმა, რა არის სიძურვილი. აი, როგორი მიხთი რა კრიტერიუმით შემაფასე მე რო გულში ჩაიხეთე. სიტყვები და თავიდან მომუნდე ჩემი ლექსიკონიიცი, ინტონაცია, მუსიკა საერთოდ უსმენ. აი ნახეთ როგორია მსმელი მაგრამ ყველა ხო მამაზრის არ არის აი განსხვავებები ნახეთ აქმის პროცესი აბა განაჟოგადე და გამოაცხოვრო აი მე უხელო თქვენი განათლებულობის ამ თეთ თქვენს хаос რაც სიციულს აფრქვევთ სააზი ესე იგი უსიყარულობას ასე ვქითხა მეrelated მიარჩიე რა მოხდა გულზე მაგას აა იმ წი შემიხდი რომ ამას არაფერი არას მის ჩვენი არაფერი მოსმელი არ აქ და ვერც მოსმეს იმიტომ რომ ძალიან ძნელია 5900 რაღაცა 18 ვიდეო მოსმინო. ეგ ძალიან ძნელია. შეუძლებელია წლებიunta ამას. აი აი ეს ტრენდი ვიდეო ამ 10 წლის მანძილზე ცოტა მეტის არის 5918 ხო, მაგარი გახდე 6000. ყოველდღიურად ჩვენ ვსაუბრობდა დებთ, ხო? და მაგზადამაჯერებთ, რომ ეს ყველაფერს უსმეს. ან კიდე იმას დამაჯერებთ, რომ თავენაბოლომდე ადამიანი 2 საათი უსმეს იმას, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ? ماشي, თუ ვერ გაგიგია ვერაფერი, ამიტომ იძახი დებილი ხარ. აიც ამას უსმეს, ის უკვე ის აღარ არის გონება სუსტი. შენი შენი აჰ, კომარის ინდივიდუალური და რაღაცა დაიმოგმე და ეხლა ასეთი პიროვნებას როცა აკითხო ისეთია მაგალითად რა სიტყვის ეს ილია ჭავჭავაძეს ბედნიერები სიძულის საფქვეს ილია ჭავჭავაძე ამ წერილის სხვა არაფერი როარ წაეკითხა მაგას და ეს წაეკითხოს ხო და არაფერი არ წაუკითხია მაგას ეთქვა მაგას ზარა აქ წაეკითხული არაფერი არ სიტყვის აგაკი წერეთელი რო როიძახის საქართველოსო ხოვით ჩვენც ვართ ჩვენავართ ქვია ნაცია ბუზიცკი ცხოვრობს რაღაც მაგრამ სად სადღაცა გაღლის ნახშია სიძულის საფქვეს აგაკი წერეთელი კონსტანტინე გამსახურდი ეს გემილი გიორგი აფქებს სიძ <li>კარტელებსზე გიორგი პირველი პიპასტარო საუბრობს აა ჩვენ შეგვშახელი შე რაღაცა დაბოღმილი ადამიანი სიძ <li>ულის ეს აფქებდა თავის манифестіთა ბოლოში ძალიან რო არ გამოსლო და მერტმა გაგაძლიუროს და ამლოცა მადლობელი ვარ ლოცვისთვის მაგრამ გამსკი შე მერთან ისეთი კავშირი რო შენი სიტყვა მოქმედეთ ჩემში და მართლა გამაძლიეროს და მადლობა თუ სიძ <li>ლიერე ყველას უნდა შენ გაგაგები რუს ინტელექტუალურად ღმერთმა რომ აიქვა მოსმენილი სწორად შეაფასო და სათად ზედმედა თავს ნუ აიღებს შენ თავს ისე რომ აიცერა არის ვინს იგიულს ატარებს და ვინ ბოროტია შენ მას ვერ გაიგებ. თავარია შენ არ იყო ბოროტი. ამიტომ შენი სიყვარულიც მასავდა, შენ მოსაყვარულო, ჩამიწერე სიყვარულზე რაღაცები. როგორი გაგება გაქვს ამყაროზე? ერთი შენი მოსმენილი არაფერი არ მოსმენია შენი ცხოვრებაში და ადვილია ხო 6000 ესა ვიდეო ილაპარაკოს ადამიანებს აკრიტიკო. ეს დაანადვილია. აკრიტიკო კიდე რა სიტყვა არის, რომ რაღაცა ეცეთ ბრალდება წაუყენო. ამან კი არ გამაკრიტიკა, ბრალდება წამიწენა. რომ მე ვარ, თქვათ, როგორც გითხარით, რაღაც სიძულილის მატარებელი და პოღმებს ვანძხევ. ო. მის შეუძლია კიდე ბრალდება წამიყნოს, მაინტერესებს და პირადი გამოცდილება მას ᱪემთან კონია, უცხოურია. ერთsad er dauqvia chemtan an chemtan musaubria sainteresoa rogor rogor eti patara ragatsa moismina da daskona gaaketa partmonumenturi da gamomitskho raqvia manifeszi romeli jobia gaakras tavish ojakshi de mamasa qitkhos ojakshi moikitkhos ik siqvaruli tel sakartvelo aris sizululit gamshvaluli da esatsadave axalgazda memeuneba mas khristian kats romelis ა გარბა ცხოვრობითაც და იმით, მაგრამ ვინც ჩემთან იყო, სიყვარულიც და დადავამტკისე და ყველამ დაემბრუნა სიძულვილით და ცხოვით. ეგ ცნობილი ფაქტი არის, როგორც ისოს მოიხსნენ. ვინმე мамხელს, ვინც ჩემთან ცხოვრობდა, რომ მე აი мамხილოს ვინმე, რომ ჩემგან სიძულვილი თუ გაუგია აღალათიან მეკობროპა. ამიტომ საფუტარტავზე ნუ აიღებთ 1.7 მ რაღაცებს. მოისმინეთ, გაიაზრეთ და ნუ აჩქარდებით. არ ჯობდა გააჩერო. მე დარწმუნებული ვარ ეს ადამიანი რომ упро קარგად ჩავღორმავდება ამ საუბარს მიხდება რომ სიძულურს კი არა სიყვარულს ვატარებ და მადლობა ღმერთს რომ სიყვარულიიქიდან არის და არა მისგან მოწყვეტილი და თუ თვითონ სიყვარული აქვს მე ამ პლაკატების მაგვრად რომ მას ერთი კარი რაღაცა ჩაეწერა სამყაროს როგორ უқуრებს როგორ სიყვარულს ატარებს და საიდანა აქვს ეს სიყვარული ეს ორი ჩემთვის გაეცხრა მაგას უпро დიდ მადლობას მოახსენებ ვიდრე ვერ ყופილა кай შენ ფასებელი ჟიურის წევრად ეგ ვინა ერთშე ახლა მე შენ მაფასოს ბა ციკეთეს ვატარებ ბოროტებას, სიყვარულს თუ სიძულს. ამას აიგანიცს. სიძულს რო ვატარებ და მე ჩემთან ექნება თუ ეს ხალხი რო წამოვიდა? აი რომელი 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 ჩემთან წამოსული ადამიანი ძახის რო სიძულს ატარებს ესო? რომელი ვინც ჩემთან არის. და ვინც დღესაც ჩემთანა, აგერ მომყვება რამდენი წელია. ან კიდე ასეთ ადამიანს არც სული გაუჩერდება, არ ჩვილები. ხვესია. მოედალოჩილო შენ ის მეყარი რამ დაგბოღო მა მე უფრო დამინახე სიძური ჩემს მემართ შენი ვერ ანალიზი ყვალული ვერ დამანახი მაგრამ მე ჩემ თავს მოვული ნუ გეშინია მაინც ავიგეთ შენ ისა მაგრამ აღარ ჩავtorchე საწიროთ ადექ და რა საწიროა ხოლე შენი უთვიનો რაღაცები ჩემ Facebook გვერზე იყოს კომენტარები იმტომ კი არა შენი სისულელები მანდ ვიღაცას ვაკითხო და წარშანე ამაზე მე მგონი არ გამبرასტე ა თუ სიყვარულის თეორიაზე rame ჩამიწერდა სოფლიო ლიტერატურაში სიყვარულის თემა თუ დაგიმუშავებია რა მე მაინც ეს რო გამაცნო უდიდ მადლობას გადავდებდი ეს რაც შეეხება ამ ახალ მასწულს გიო მე ამ ეგრელადზია თუ რაღაცა ვერ ვიგებ თუ ასე ნამდვილგვარ და სახელო ე ჩემი ე ჩემი ნeyse და შენ გაგაგებიერო ზღმერთმა შემოკარგო თუ შენობითი ფორმა არ მოგწონს თქვენობითი შევცვლი თქვენ გაგაგებინოთ ზღმერთმა ჩემო პატარა მეგობარო და სიყვარული გასწავლო ზღმერთვა თორე მე ვერ გასწავლი. კი კიდ ამ წინაში შეფასებლის როში არ ვარი ხარ. და არა გაგი მსეთი ცოტნოდ და გამოצდილება, შეიძლება ადამიანების ცნეობა და მორალი შეა ფასო და არც მენა კონია icit მუსიკალური. ხშირად მოუსმენ კლასიკურ მუსიკას და ფასენა დაგეხვეწება და ლაპარაკი სმენე, ისეც არის მუსიკაც არის. მუსიკა. ეს შენ არ შეიცილიათა. ნუ ჩაიგდებ თავს უხელთ მდგომარეობაში. მას უржаდადეს. იქ შეჭერდი ხო რაღაც აი ამ რუსო რაღაც უკრაინულ რაღაცებს იყო თარცხები მე მგონი ბოლომამ ბი პრიგოჟენინ다가 გახურებებს ზე იყო ლაპარაკი ხო. და თუ რამე ესეთი დარჩა მაგას სათქმელი, უკეთ ახალგაზდებს კიდე ეს მესენჯერში მოიწერეს თუ ერთობ ახალგაზდებს ხო icitა ინტერესებს, აბა რაღა რანაირად ხომ icitა ერთს პორტულ ინტერესიც აქვს ხა იმას დაეჭიတယ်, ამას დაეჭიတယ်, აბა ვიცი გილა ვინარი და ვინ საჯობებსა საინტერესო დებატები და რაღაცა. მოდი თქვათ, რომ ქართულ ენციაში დებატების კულტურა არ არსებობს. ქართულ ენციაში დებატები კი არ არის, არის ლოგიკური რაღაცა ომი. ამ ლოგიკასაც კარგად არ არიყენებენ. დებატები მე კარგად მესმის. დებატები რო შეთქის უნდა იყოს პლატონი და არისტოტელე, სოკრატე. ან પ્ლატონი და თქვარ არისტოტელი. აი აი აქ ამათი დებატები მომგებიანია მსმენელისთვის. დრამემაში არა არჩევ დებატების ხარამე არის. ჩვენთან დებატები კი არ არის, არის მე უფროჭკვანი ვარ. აა როცა მე მოვიდე ვარ ესე მე უფროჭკვანი ვარ და თქვენს მოდიხართ, შენ უფროჭკვანი ხარ, დებატები გამოგგვია? გამოგგვია ომი. აა ა პრიორი მოვიდე ესე მე უფროჭკვანი ვარ, რას მასწავლი? მე პირისპირ دەება მეორე, აი მაგალითი რომ ეგრეა. მეორე უფრო მაგარი ჭკუანია. ახლა მე იმას დავთმოფრო, შენ მე ამბიცია მაქვს ის ჭკუანის და შენ თან უფრო გწნო, რომ უფრო ჭკუანი ხარ. არანაირად არ დაგ დაგეთახმე მე, იმიტომ რომ მე ძენი ვარ. ამიტომ დებატებში ყოველთვის ორივე მხარე უნდა იყოს, წინასწარ შემუშავებული აზრების არაბიტი არა, უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ შენგან რაღაცა ვისწავლე. შენ კიდე ჩემგან რაღაცა, ესე იგი მე მოდი გარამშვალული მაძრით, რომ აი პიროვნებისგან მე რაღაცა უნდა ავიღო. ესე იგი რა რომ მოდი ხარ რაღაცა მარაგი გაქვს. ცარელი თავი თათმენა რომ მოდი ხარ, აი შويسის ინფორმაციებით მოდი ხარ. შويسის ინფორმაციებით გატენილი თავით რომ მოდი ხარ და რაღაცა გაფუჭებული კომპიუტერი ხარ, ხო ანა ჩამწერი. აი რა აზრე დებატებს. ამიტომ ჯერ საქართველოს ჟურნალისტების კულტურა არ არის. ჯერ საზოგადოებრივი დებატები არ არსებობს. ხო ესეთ რამე არ არსებობდა. ამათი გამორიც ხული იყო საბჭოთა კავშირში. თვით შემოქმედები წერიშკე. და ტელევიზიიდან გას ლაპარაკობთ, ერთ სულოვნება იყო და გააც ამოვიდო და ელაპარაკებ და მოусმე ტას და უკრავდნენ. არავითარი შეკാമთები, ეს ყრილობა იყო თუ ტელევიზიაში რას თემას თავალო. ახლა რა სხვა მოლოდინობა არის? ესე იგი ინერციით ის ხალხი ხოцоცოცხალია ისე დაイმათ შულები. ისების ლოგიკა არ არის თავში. აი რა განსხვავებაა ისე რომ ეს დაშვებული არის და დაარქواس ჭუბწ დებატები. ჭუბობენ, ვერბალური ჭუბი არის ეს და ბოლოს ესე გააღიზენულები არენ ფიზიკურადაც უსწორდებდნენ და რამდენი ამის ილუსტრაციაა იუთუბზე იცით ამოყარეთ ნახეთ. როგი წიხლები ჩარშედგა ერთმანეს და მეორე გათიშეს ტელევიზია. ამტომ დებატები ეს მაღალი კულტურის ჩვენებებია, ეს ჯენტლმენი უნდა იყოს დებატები, ესე იგი ჯერ მომთმენი უნდა იყოს პიროვნები მოვიდა მაგალითად სრულად სხვა წqarotis არგებლობს და მოდის შენტას ასაუბروت და თემა არის თქვა აი მოდის მაგალითად თეზანტი თეზა დებოტები არ უყო მოდის ურცმનો ათეისტი ამერ საარწამს მაგრამ განაცლებულია ათეიზმში რაც ციგნებიაა საკითხული გადაამუშავოთ და თვითონაც კარგი საჭირო დარწმუნებული ათეისტი, აი უბიჟონი, როგორც გორბაჩო ვიტყო და მე ვარო, უბიჟონი ათეისტიო, ათეისტია, დარწმუნებული ათეისტი ვარ, როგორც გორბაჩო მოთქვა, ერთ-ერთი ტელეხი ზე ამერიკასთან რო იყო ეს ხი. ასებე ეს ათეისტი რომ ის და მე ვარ წარმოალგენ თეისტი, რომელს ყველაფერი გადავიკითხე. საფუძვად ბიბლიაში ვიცამე და დავი შინაგანე და პირდაპირ გაგებით უკვე ეს ჩემი გაхта და მე დარწმუნებული, დარწმუნებული ვარ სწორ ხალღერმერთისა აი წება საუბარი. ახლა აქედან რას მე ვიღებთ ჩვენ? მე მომედი მორწმუნე, ისეც მოვიდა მორწმუნე. იმასაც წამს, იმის არ უღmertი არ არის. ნენ წამს, იმის არ უღmertი არ არის. ახლა როგორ გამოიშლება ჩვენი საუბარი? საუბარი როგორ გამოიშლება? ამ ხრი ვიქნება საინტერესო საუბარი. ხო, იმიტომ რომ ის დარწმნებულია თავის ამბავში. მე ვარ დარწმუნებული ჩემს ამბავში. ეს ის კითხვა, אבל რატო ლაპარაკობთ? მსმენელებისთვის ლაპარაკობთ. სმენელებს ჭირდება ეს. პარბასია, ვინ მოისმენს აემას, ვინ ესე იგი შენი შენი წმენით წარმოachen ateizms? მე ჩემ მიერ წმენით წარმო თქვენ theisms. მე არ ჭუბობ, შენს მემართ არ შეიძლება ჭუბობ ჩემს მემართ. იცით რა თქო, შენ დარწმუნებული ხარ, შენ არ მოსულ ხარ რომ მე გადაგარწმუნო. ან შენ არ მოსულ ხარ ჩემთან რომ გადამარწმუნო. შენ ვერ გადამარწმუნებ, ისეც იგევე იმით მოვიდა, ვერ გადამარწმუნებ. ამიტომ თქვენი დებატები არის აუდიტორიისთვის არც მე ვब्राზებ და არჩენ. ესეთი იყო დებატები ერთ-ერთ 40-იან წლებში რადიოში კოპსტონისა და ბერტრან რასელის შორის. იცით რა kind დებატები იყო? ერთი წარმოდგენა ათეიზმს ბერტრან რასელი, მეორე თეიზმს კოპსტონი, რომელიც ავტორია ფილოსოფიის ისტორიის 12 ტომიანი და საუცხო თანს. ნუ კათოლიკური მემართულების პიროვნებაა მათეისტებს უფრო წინ დასკარგია და ძალიან კარგი ინტელექტუალია და კარგი ის აქვს წიგნები მას. ხო ინგლისურ სივრცეში 14 ტომია და არ ვიცი ქართულად არაფერი არ არის მაგის ნათარგმნი მაგრამ სხვა ენებზე იმაზე მე მე არის ნათარგმნი ფრანგულად გერმანულად რუსულად და ასე. რითსა ენა იცით შეიძლება იმენით გამოიხოთ ეს კოფსტონის ეს ეროვნები და ძალიან დიდი შემოუნებას მიიღებს ვისაც აინტერესებს აზერბაიჯანის ისტორია ფილოსოფია კი სწავლობს აზროვნების ისტორიას ამა თუ იმ ეპოქაში. ხედავთ, ქართველებმა დებატები არ ვიცით. ჩვენ ამის განმოდثيلება გვაქვს, ხოლოდ კარგი არა, რა განმოდثيلება რომ არ ვიცით. შემთხვევითა შემოსულა ვიღაცებს, შემოვიდა ჭიჭენით და ახლა. გასულ შენ თუ შემოხვედი, შენ საჭიჭენო და შეურაცხყოფის იმსაებაც გამიგე. რა რა საჭიროა? გაღიზენებული შემოხვედი იმთავითრე. გაღიზენებს ის რომ მე ვარ ასეთი. ა კაცო მე არ ღიზიანებიფ რო შენ ახარ ასეთი აი ეს თუ შემოხოდი მე ვერ გავიგე არ წმენის მატარებელი ხარ შემოდი ეს გამაგებინე თუ მართმადებელი ხარ მithumetels თუ შეიყა შენ ერთზე ნა მართმადებლობის რატომ იბრაზდები მე ვერ გავიგე შეხოვერ გადაგარწმუნებ ესე იგი მართმადებლობაში შენ არ ახარ მორწმუნე ისეთი მდგარი რომ შენ არ იყო გაბრაზებული მოპაექრეს მხრიდან ანდრე ჩემთან ვინ შემოსულა ასეთებით მართმადებელი ბოლუს გაბრაზებული და არს გალაპარაკებს არაფერი და მე დებატებში შეიძლება ადამიანი არ გალაპარაკებდეს ხო რაღაცა თეზა არის პარ მე გაჩერდები და მე ახლა ის ისეს არა ქართველებმა ჩვენ ეს არ მცდია პოლიტიკურ სიტუაციაშიდაც რო იძახიან დებატებში ვიწუ ხა ნათელაშვილი რო გაახკევის დებატებში ვიწევო ამასაა რა ჯერ ადე შენ არიცი არაფერი იმან არიცი არაფერი შემოვლენ დედის სასოები დავждდებით და ჯღფს ჩვენ უყურებთ ჯღფს ა მოტყウェブულია სმენელი იმიტომ რომ აბსოლუტურად მე მომედი მოსასმენა და არა იმას თქვენ ერთმანეთს როგორ ეჭიდავებით და ამიტომ გამორთე აა უნდა ვიყოთ ახლა მე არვალ ახლა მოსეირე რომ ვინვის დაცხებს და ვინ მიშეაფურცხებს მე მინდოდა რამე წავმეღო აქეთან ხო და მესწავლა ხო თეზა ანტი და საერთოდ დებატებში ყოველთვის არის თეზა ანტი თესა პოლიტიკურ სივრცეში რა არის თეზა თეზა არის, ვთქვათ, ამ შეკრებაში, ნაც არ ვიღოთ, ახლა ის იქნება არჩევნებში, ხო? და დებატები წავა. ოპოზიცია დებატებში გამოიწევს პოზიციას. პოზიციის თეზა არის, რომ ყველაფერი კარგად მიდის. და ყველაფერი კარგად რომ მიცამას წარმოჩენს, რათა ეს სმერელმა აღიქواس და მე რე შემდგომ არჩევნებში ისევ მას გაუგრძელოს მანდატი. ამის ანტითეზა არის, არაფერი არ არის საქართველოსში კარგი, რა შეიძლება ხარ სათავეში. და ამას არგუმენტებით, ლოგიკით და ძალიან წqmად. ეს ამ რწმენაში არის ერთიც და მეორე რწმენაშია მეორე. კიდევ რომელი ფესეიგი. ოპოზიციის არმომადგენელი მოდი წერცმენით იმისე რომ საქართველოს ამ 12 თვმარზე არაფერი კარგი არ გაკეთებულა. ან უბრალოდ თუ გაკეთებული ეს აზვაში წვეთია და უფრო უკეთესის ისა მაქვს მე მე პროექტი. შენ კიდე 12 წელი გაცილი, კაცო და არაფერი რა უკვე უკვე ტკბობაში გახვედით. მეორე მოდის, ერთით არატკმობაში გავედით, ბევრიმე გავაკეთეთ ჩამოთვალე ესეთა, მე ჩემ წენაში ვარ. შენ შენ წენაში არც მე ჭხუბობ და არც შენ ჭხუბობ. ახლა მაყურებლები უსმენენ არჩევნების წინა პერიოდედა მაყურებლები წვეთავს, აકેდან რომელი არის უფრო დამაჯერებელი არგუმენტებით, რათა არჩევნებში ანერცმე შეხვან მეურეს. ახლა მეთხარით, ქართულციფჯესი, ესეთ დებატები მოგისმენيات. თუ მოგისმენيات, მასალა გამიგზავნეთ. რათა მე უკან წავიღო ეს სიტყვები და ბოდიში მოვხადო. ან დამრო ვიძახი რომ ქართელებმა არიციან დებატები ეს უცხო ისარი. სიმართლე, თუმცა საბჭოთა კავშირიდან გამოედა საბჭოთა კავშირის ლოგიკა იყო, წინა ამდეგობების ლოგიკა გაბზენება მაიმוני წინაპარია, მატერიალისტი ხარ და ათეისტი ხარ და ათეისტებს ერთად თავის შეყარა, როგორ შეიძლება დამთავდეს შვილი და საერთოდ სად არის ჩვენთან პოზიცია და ოპოზიცია? ეს 2:1-ია. ეს ხომ მოჩვენებითაც არავითარი პოზიცია ოპოზიცია საქართველოსი არ არის. ერთი ნაგავი არის უquela ძალიან თაღებული. პოლიტიკურ ფილოსოფიაში მართლერთი ნადავი არის რა. ხო, ერთი დიდი ნაგავია, რომელიც მე არჩევინებს ხალხსა, დაჯდება პარლამენტში დიდი ნაგავი და მცირე ნაგავი გახვდება ოპოზიცია. ეხლა დიდი ნაგავი პარლამენტში და მცირე ნაგავი ოპოზიციაში და ესა წყალ ხალხი კიდე დაბნეული არი. ამ და არა სად არის დებატები? ან ლიტერატურული დებატები მოგისვენიათ? საუბრები, თქვა რომ მე წერлис, მე მერ დებატები, თქვა განвихილოთ, რომ მე წერ დებატები სწორეთ არის საუბრები რაღაც მოცემულ თემაზე. парчаავადო თქვათი ნაწერმები თქვათ რომელი თუნდაც ქართული ნაწერმები ავიღოთ რად დათათოთაშვილი თქვენ მოგისმენيات დებატები ამაზე მე არ მომისმენია მიუხედავად იმისა საკუთარ თავში დებატები კი არ მომისმენე აპოლოგია მომისმენეთ უთათხელო ასეთი ნაწერმები არ დაწერილა ამ დროს მე მე ვიზახი რომ ეს ნაწერმები არის ათეისტური მარქსისტული და არაფერი არ არის მანდ ისეთი რომ რაღაცა გადასარევი იყოს და მთლიანად სატანური ესე იგი საწინააღმდეგო თავ თავ جميلي data totașghi ezaris skeptikosi ez gaubedurabili gaubedurobuli tlenat moralis twasazet aris miughebeli ho iteorish chuels umalavs ro mama da ez arar stori ar ari ho aritsve ez iset donese gamigeris ipos misambazis amagalitita davsakhot ez rogot sragatsa აა, ტარიგი ღვთისაი, როგორც ბატონი მაკაკი ბაქრაძე მამას ტარიგი ღვთისაი უწოდა. თათა თუთაშხია ყოფილი ტარიგი ღვთისაი და ტარიგი ღვთისაი არის იესო ქრისტე. იონეს ახარებასში. აი იონე რო ეცახის, აი მოდის აგეთ ტარიგი ღვთისაი ისაიღებს თქვენ ცოდვერსო. არის შესაწირი ბატკანე არის ტარიგი ძველი ქართული ტარიგი არის ახალგაზრდა ხარ. ტარიგი ღვთისაი. ღმერთის შესაწირი ბატკანი იესო ქრისტე. ხო? შეეძირეს. ჩენი წოდებების გამოღება და არა ამი გამოიສყიდა. თუთაშხერან airliner-atari დაგიღვთ ისაი. ხო გჯერათ მაგის, აირო მოусმეთ. ეს დებატებია? არა, airliner-atari დაგიღვთ ისაი. სუ აპოლოგია იყო რა, აი ესეთი გარყეული აპოლოგეტიკა იყო. აიო, ესეთი ნაწარმოები არ დაწელა და აუ და დააეტეს და არის ციტატები და ეს არის სიკეთის მაგალიებელი და თუთაშხია. ეს აბსოლუტური სიკეთია. აბსოლუტურად ზე მოდი თავი დავანებოთ. ეს სიტაც მატარებელია. სადაც კი გაიერა, ყველაფერი წააყირავა რა. ყველა გავბედურდა. ასე ხედვა. მიუღებელი იყო მაშინ საბჭოთაイმაში და რო დაჯდებოდა, ეს უყેલા აქებდა ჭაბუ ამირეჯებს და ეს დებატები არისო. ეს არის ხოტба. წერილისა ხოტბა ნაწარმოებისა და ჯოგმა ადგა და ეს საბჭოთა გამომცემლობის მიერ დაბეჭდილი სამჯერ გამოსცეს. ეს იგი ქვეყანაფული გააკეთა საბჭოთა საქართველოს. გამომცემ კომუნისტებმა და მისცეს ორი კაპიკი ჯაბუ ამერიჩს და იდეოლოგიურად ხალხი გამოგვაჭוקეს. იმიტომ რომ პოსტмодерનિストული მარქსიზმი არი მაგ ნაწარმოებში, თავიდან მომამდე ათეიზმია, გასრო. და თუ ამას ვერ გაიგებ შენ, როგორ გობულობ შენ მომგანს ათეიზმია? რა არის ამ საპირწონე? ბიბლია, ბიბლიური გმირები. აღал დათა თუტაშხი არის, რა ქვია, დავითი? არის სოლომონი? არის იოსები? არის აブラამი? არის ესე იგი? აი შეიძლება ის, მეორე შეე. არა ხო? ამიტომ მეკარი ჰუმანიスティ და თან სკეპტიკოსი და თან აგნოსტიკოსი. თან არ მარტი რელიგიით გამშორული სათაურში შანს ხომ? ხომ? თუ თაშხან, თუ არის ღრიშვილი. თან დათა, შეერწყულია წარმართული და ქრისტიანული სახელებით, ესა და ვართ რაღაც გაუბედურებული დგომარიობაში. ეს რო გამოსცა საბჭოთა საქართველოს როგორ ფიქრობთ ეს მტერიო? იმისა კომუნისტების სა ეს ნაწარმოები ამას გამოდაბეჭდა რუსეთში. цензура хок кремлі იყო 70-იან წელს შეរგმოვიდა 73 წელს დაიбеჭდა ეს წიგნი მაგრამ მოეთრა შეواردნაზე და მაგამຄარში იყო ახლა ესე 가გაგულავენ შენ რომ ამ ნაწარმოებში აკრიტიკებ და კომუნისტებს არა ხო პირიქით მის ეკრანული ვარიანტი კომუნისტების სიცხა და ბერე გაუწოდეს მე რე მაგფილს ააფინანსა საკავშირო კინემატოგრაფიამ ესა მოსფილმა ლენური პრემიერები მიცეს რეჟისორს სო ყველა და ეს ახლა ხო идеოლოგიის გარკვეული идеოლოგიის პოტბა იყო და თან კიდე ლიბერალური მარქსიზმის აპოლოგია იყო ესა რომელიც აგერ ზენიტი იყო 91 წელი და ვართ ახლა ამ ნაგავს შეროზე ვართ და მაგა ნააღორძინა სამყდლებოება ხედავთ მანდ არის ხო ვითომ ქრისტიანული ციტატები იქიდან აქიდან და აი ეფემია და რაღაცა აგერ რა მოსchitz აგერ და როცა ამას იყვის ადამიანი თაბიტულად აღმე კიდო. იმიტომ რომ ეს ჩემი ინდივიდუალური აზრია და არა ზოგის კოლექტიური აზრი არ არის. აა არა მაქუფლება ჩემი ინდივიდუალური აზრი წარმოაჩინო, არ გადავიKITRE ყველას უსმინე, მაგრამ არ ვაგინებ იმას. ახლა მეც მათქმევნეთ 2-20 ციფათი იმის არის იყოს 호텔ოში, ხო? ალეპოში ესე ვიდრემ და წახვალ მეც მათქმევნე 2-20 ციფმა გასოთ, როეუნა მაホテル თათა დაიკლავს იმას, ხანჯარს თუ დაიკლავს. მეც მათქმევნეთ ამაზე ციფოთა ფასს ნუ მესვრი რა. شن ხოთქი კაცო. გესრო ლეკვა აჰა. არ გიწეცე ფარაფერც. მაგრამ რომ წვდები ყელში რო ეს არ უნდა თქვა. ახშობ თوار ჩემ ინდივიდუალობას და სად არის თავისუფლება სახელმწიფოში? რომელი დემოკრატია მოიტანე თავისუფლება სიტყვის? რა ასაბარღო თუ მართმედბლობის რაღაცა კარყეული, რაღაცა გადახრა გამოამჯღავენ საუბარში ეგრევე დაგესხმება თავსე მუღდელი სტოფიანი ძაღლივით მერე. და გამოგიწობენ маниფესტს თურმე სიძულვილს ატარებ. ამ დროს აარცილია ჭარჭავაძე აქვს ამ ამ საწოდავს საკეთხულია ასაკაკისიცნობს, ას ვაჟაბშაველასიც. ლაფიან სინამდვილესა ია ვარდებით ფერავენ. ან არაფერი არ იზეს ახლა ლიტერატურაში გავანათ ლოკაცი? წაიკითხეთ კუტა და აჯექით და სანამ რამეს გაიგებთ საკუთარი თავში შეისწავლეთ. მერე ისტორია თქვენიც არ ვინ მოგიყვანათ აქამდე და რა ისტორია გაქვთ? არ ამარა რო იბრიკებით ამ ისტორიით. ხო? ჩვენი გაბრეკვა ბიბლიიდან გითხა ისტორიით არ შეიძლება, იმიტომ რომ კაცობრიობის ისტორია არის, ჩობდა დაცენის ისტორია, მაგრამ აჰა, თქვენთვის არ არის სარწმუნო ის საფთო წელი წიგრი, მარტო რიტუალებისთვის გინდათ, მარტო ფერიცვალება, აბა გაასკდით ჯამით, მერე მახვები და სანთლები, ხატები და მღდლები და мамаურები. ხო და خدايش თუ თავზეს, თუთაშხიამ მღდლები. იმიტომ ახერც კარგად. მე მე თვით კი ყოველთვის ამას და ეს სიძულვილია? ო, ბანლითა კაკურების ასე. ბანლითაო. კახს ორი ჩისკარა. ყველისე გვიფაში მქერა და დროშტ არება ყოვლისემჯეთადო სანო. მოკლად. არ მას დაბლაში მერაი. ბანლითა კაკურების ასე ყურები რაგათო ბანლითაო. ой, მოკლად. ბანლითა კაკურების ასე მოусმინე კარგად. მაგრამ ამას არც ისკარა იქნება ნანახი ფილმი და ყველავ ლაპარაკო ფიმთევებს. ყოვლებით ლაპარაკო. ბაზიკო. გუშინ ეთქობა IDE, რაღაცა გინოდა სათქმელი, მეც წავედი რომ დააქტორე ისეთი დაუკმაყოფილებელი ექსპერტი. აბა გუშინდელი რა უნდა გეთქვა? აბა მომიტიპტივესა და ეხლა გაგეძლევა საშუალება გუშინდელი და აფიქსირო. მოგესალმებით ბატონო როზე, გამარჯობა. მოგესალმებით. ისეთი არ არის, არაფერი რეპლიკის სახით. აქ იმაზე ტექნიკაშია იყო საუბარი თერაპია. რუსეთში ეარაღებასთან დაკავშირებით აი ეს რაკეტები რომlts ikwekhni da Putin e agmochda ro armushavs ix da ravitsi vigatsievs mepida tele problemebia youtube ze iko ragats videoebit dadebuli da tele ambe repliki sakht ubravot mindoda ro ratshe ekheba mag temas ragats chaagda mains ar davtovep ise ro chemia azit da ar davapixu ragats chen dagvirva jer eti maspo ise ro me piradat me piradat ar vendobi arana internete gantavshe pul tsarves ხო მითუმეტეს ისეთ თემაზე როგორც არის სამხედრო-მილITARY ტერიტორიის თემა ეს გასაიდუმლებულია და არავინ არ გვეტყვის მერა ბომბებს აკეთებს ან ამერიკა ან ინგლისი ან ქუთაისი და ყადა ეს თუ თქმებილი ხარ. იმიტომ არი თელი რიგი რაღაცები კაცრად გასაიდუმლებულია. ანუ რაც ჩანს ამის კრიტიკა კიდე ჩემ პირადად ჩემთვის იბრეკვია მე გავაკრიტიკე ეგა გავარჩიო. შეიძლება აცვდნენ ამ ჩამახეთე? ამიტომ მე აბსტრაქტულად რაღაცა ა განყენებული ინტელექტუალური წoreტით როგორც აი როგორც ანტიკური სამყაროს ფილოსოფოსები გადიოდნენ მეტაფიზიკაში აი ესე საუბრობ და ეს რამდენად სწორი იქნება ეს დროში ამოცნობს ეს მე არ ვიცი ამიტომ ის რაც ინტერნეტშია მოთავშებული რუსეთ უკრაინის თოთან შედაებით აბსოლუტურად არ ვიზიარებ ეს არის რაც ნიშნავს იცი რომ კაც რო გადაუგებ ფასი ყველა Facebook-ზე იკაიფებ რაღაცა შეთითვენ თემა შეუგდებ gahval შენს და დაერევიან ერთმანეთს ადამიანები და არჩევენ ისეთ ყალბ რაღაცას რომელიც შენ შეუგდებ ამიტომ მე არ მენდობი მაგებს რა. ახლა სახლიდან მირა უნდა გაიზე, აი რომ მოიწვიან Georgian Times-ზე ვიღაცა გენერალს იყვენა. გენერალი ჩემწარფი სამსახური. ის სახლი ოთახიდან რა უნდა გაიგოს უკრაინაში და რუსეთში რამ დგომარეობა. ინტერნეტში რაღაცებს მოძებნეს, მე ახლა თავი შევტვინით და გააანალიზებ და ვითომ ბრძენი წარგდგება. აი, ვინც ბრძолоფს ის უეტყვის მაგას იმათი თალდაძვის ministrები ერთის და მეორესი მე რა შეგვახედავინ მე საწარმოში რა ხდება ან ქარხანაში რა ხდება ყველაფერი გასაიდუმლებულია ახლა მასობრივი ის არის ეს საშველება ინტერნეტი და აქ როგორ შეიძლება რომელი წყუათამ ყופელი დადებს თავის საიდუმლოებას სტრატეგიულში ან სისუსტე ან სიძლიერეს ამიტომ ეს ყველაფერი სურვილები არის იმის დამეხერwrit ვისაც რუსეთი სიძულვილი აქვს რა თქმა უნდა სიძულვილი მუშაობს და ისე ანალიზებს ამ იმდინარე პროცესებს ვისაც სიყვარული აქვს უკრაინისა ისემენტის ყველაფერი და ამიტომ პირადად ჩემთვის ეს არ გამოდგება ხო სალაპარაკო და არანაირი საერთი მე ერთი ვიცი რომ არავენ არ ამოაჩეს იმ განცევლობა რაც აქვს ხო არაფერთ არ შეიძლება ხო და უნდა დააჯერო მოცინაამდე გიმაში რომ შენ სუსტი ხარ. ესეც უნდა იყოს ილეთები. ახლა როცა მოკრივე რინგზე გავა, ასეთ სპორტული ილუსტრაციაც გამოვიყენოთ ახლა. ხო, მოკრივე გამოდის, რა ქვია, რინგზე და მის ვარჯიშს არავინ არესწრება, მოცინაამდე არესწრება. როგორ ვარჯიშობს რა არის სუსტი ადგილი, მის არ ძლიერია. ხო? ყავთ მათ звеრავები ა ერთისა და მეორეს რომ გამზერავი გადავა ესწრება თუ დააესრო სხვის ვარჯის მოציნაამდეც ვარჯის და მისის ისტეები მოაქვს ამასთან. ახლა ეს ჩანაწერები აკეთებს მაგას მაგრამ ბოლომდე მაინც არავინ არიხსნება. წვწნალი არასოდეს რომ დაისწრებს თქვათ იგივე აგენტuras იმ ილეთს რომელ ილეთიც არის რა არის ამის ძლიერი ყოზირი ამას მყolot რინგზე ვнахავთ. ამიტომ ბოლომდე არავინ არ არის დარწმუნებული რო თქვა ეს მოიგებს. ანი ის მოიგებს. ჩემ ხომ არ დაგვაწერეს? ჩვენ მაყურებლები უყურებთ და რას აბრძოლის ანალიტიკოსები ართ მაგრამ ვინ მოიგებს და როგორ მოიგებს, გადაწყდას ვინ ვისი არის გულშემატკივარი. ახლა სამხედრო ომის ყველაფერს ვინ გაგაცნოს? აი რა არის ამერიკა მიც ახლა რუსები რასაკეთებენ? ეს დაზვერ კონტრდაზვეროა მუშაობს, მაგრამ ისე ძალიან ძიმე პიროვნებჭი არიან. თუმხილული იქნან და დაშუტირებიან. ყო ყოველს თავი ანთი აგენტურა სუquelგან ხო მეცნერებაში ყველა სფეროში და ჩვენ ახლა იმдонеზე ვიცით რუსული პოტენციალი რომ თავისუფლად შეგვიძლია თქვა რომ ეს ეს გამოდის რაღაცა მე თ რომ მე ესა უკუნი ზარბაზნებით არა კარგი ხა რა მე არ მე დაყვე ინტერნეტს აგერ გამოჩდება რა და თან ესეც ვიცი რომ ეს ეს ომი კიდე არ არის მესამე საფლიობი რომ წაიღეს twin ეს არის კონფლიქტი სხვათა შორის პრიგოჟინი გადაყა იმას რო ამას ეგონა რომ მართლა ომი იყო და რა უნდათ ახლა უკრაინის აღებას, მაო მეთო და არ აღულმე. კაცი არ აღულმე, ამაზე გაბრაზდა. არ მეაწოდეს რა იარაღი და იუთუბში თუ გוניათ იარაღი არ ხონდა და იმიტომ არ მაწ და ძალიან ცთებით. იმიტომ რომ არა რა არ მინდა ახლა შენ ისა გირშელივით არ მინდა ახლა იცი უკან გიხმობ და შენ წინ მიდი ხარ? ხო და გაბრაზებული გამიგე წამოვიდა ვითომ პუტინისკენ და ვინაც ჩიტი დაიჭირა, კარგა თვითონ. ეგ ლაგნერიც აღარ არსებობს. აშერო რა რა თამაშდება თუ მეტყვით ის გავაანალიზოთ. ახლა ამირან გურჩი მღერო და ახლა ვიღაცა სულელები რაღაცებს დააწერენ მადა თავის ფანტაზიებს, სისულელებს და ყველასაა ფულება სისულელეები წარმოაჩინოს ინტერნეტში შევივით, მე ეს გავაანალიზო ამაზე რატო ამას ჯობია აიციგნ წავიdevkitო და არ გვიღაცებს მოусმინო. მე პირადად არ ვიცი რა ხდება. აბა ჩემი საუბარი რასაკვირველია იდეას, იდეას ღმერთისაც და სატანისაც აიმაზე ვაგებ ლოგიკურ ოპერაცი და დასკვნა მიმყავს იქამდე რომ უკრაინა დამთავრებს ძალიან ცუდად. და დამთავრება აი ცუდად არ არის? არა რომ არ გამოვარ ესე არ შეიძლება რუსებთან აგებ აი დათმობაზე შეიძლება წავიდეს. ესეც მოთხოვნილება ამ თელირიგის საზოგადოების რომლის წევრიც პუტინიც არის და მილიარდელიც არის და ხა მე მე მაიმუნებია ენ ახლა ის გამოუტანეს ახლა ხალხს გვატყუებენ ხალხს როგორც საქართველოს მოატყვის ვითომ დაშაძე სააკაშვილი ახლა ეგ მოატყვე ისა ვერ ხო ბრიგ ხო მოტყუდა გონია რომ სააკაშვილი ციხეშია ხო დააცყნარ ესეღა როგორ გა სააკაშვილიი მარტო იმნაი პარჭებოდეს მაგას უნდა მიუწინო ბოკერიაც ან კიდე ის დაჭერა იყო ი ვინც დაიჭيرეს იქა ეგ შეგვახედე ციხეში არიან შეგვახედე რა კაცო რა დამარწმუნე რომ რა ისე იტანჯება როგორც ხები იტანჯა აა ყველაფერი მოუწვე იქა ეგ იზოლაცია ქვია ამას იზოლაცია ქვია კეთილშობილური გაგები და გარყვული დროით ხა სააკაშვილის პატრიმობა ეს პატრიმობაში ჩატulit თქვენ ან ნიკაგვარამის პატრიმობა პატრიმობა იყო ან მელიას პატრიმობა ეს პატრიმობა იყო და ამეთანია უკვე ეს გაშაკერება ასევე არ მემაჩინია მე რომ უკრაინსა და რუსეთის ომი ეს ომია ეს რა მე არ არის არა რა ეს ომი არ არის რა იქ არ გამოიშროლო აქ არ გამოიშროლო კიევი არ აიღოთ ხა კიევი არ აიღოთ და ახ ახლა czar-ის იმაში ბომბე დაבודეთ, სულ დაუსახლებელ ადგილებს ბომბავს რუსეთი. აგერამდე 5859 ტრი არის, ხო. დაუსახ აღარ ეცხოვებს იქ ხალხი, აღარ კიო ფანდენი რაკეტები ჩაყრა იქა. არა, აღარ არის კიევი, კაცო. კიევი 5-6 მილიონი და მეტი შემოგარემით. ხეთქე იქათა, სადაც ძიეს ის მთავરો, მაგრამ აღარ იაბთ გამთავრდება, ომი დამთავრდება 5 საათში არც კი. რატო რაკეტებს? აი პრიგოჟინი სწორედ ამას წამოეგო. მას მართლა ეგონა რომ ომი იყო და გაიჟდა ეხლა მომეთ რა კაცე ამას ჩაგაბარებ კერტკვირაში. რა გוניათ არ გააკეთებ და? არ მიცეს არაფერი. არ ვარ არიყო საჭირო. რასაც გეორები იყავი რა დააყენე შენ თვითონ. რაიცი მე რას ვაკეთებ? პრიგოჟინს ეთყოდა ეხლა ყველა ყველა ფერს ვინ არის ეს? რას წარმოადგენს რო? აი რას წარმოადგენს? ვიღაცა კრიმინალი სამხსახურში ჩაიყენეს. ამიტომ არ გასცემს ა ის აი ნუმბოს აი ეს მაღალი ეშელონები, ვინც ამას აწარმოებს და საერთოდ ესენი კიდე ვის უკავშირდებიან. ამიტომ ჩვენი ანალიზის საფუძველთაც იმას აი მას ეყნობება იდეას და რაღაც ფილოსოფიურ მიდგომა არის და აი რა თქმა უნდა თეოლოგია ხმერთიდან უყურებთ ამას ჩვენ ხმერთიდან. თორე იქ რა ხდება, ვინმე იყვის, ისიც რა ხდება იქა. ვინც იქ რა ხდება? აი ერთი ერთ ძადებს რააცებს გულ შემატქიურები ფეისბუქზე და რაღაცა სამხედრო ექსპერტი სამხედრო ექსპერტმა რა უნდა გამირჩიოს საქართველოსი იქ არ ჩასულა და ან მაგას مينდა ურეკავს ვინ ეტყვის რა ხდება ან რა იცით რომ რუსეთს და აღარად გაუტავდა რაკეტები აი რამ ვიცითე გა ვი რასე მართლა ის ხوار არ არის მართლა რაღაცა აზიზეს დუქანია ახლა મોદીდან ახეთ რას ვაკეთე არგთ რა ყველა სახელმწიფოサブთაის საიდუმლო განყოფილება ყველა ნორმალური სახელმწიფო ეს ეს ფარღალა და საქართველოს ვარი მაგ რომე ყურესავით მაგრამ როგორც აი ეს მეძავიც ის არის სასკეშო ორგანო ყოველისთვის ზღია აი ეს არის საქართველოს პოლიპოლიტიკური ვაгина ყოველისთვის სა საჭრეთი ხო ყველამ ყველაფერი იცის მაგა ერთმანეთის ჭორები ასე ნორმალური ქვეყანაში ეს არ ხდება მეგობრებო ნორმალურ ქვეყანაში არაფერი არ მიდის ინფორმაცია ისეთი რომელიც საზოგადოებას გარკვეულად კარგა ამიდან გადაახווვნეს იმ სახელმწიფო წარმოადგენებიდან. აი კანადაში მაგათაც ყველაფრის ინფორმაციის მოწოდება იხსnavbar. აქ censura არის, censura. და თქვენთან censura არ არის. თქვენთან ყველაფერი მოსულა, უბრალოდ გაბრაზებული ტიპი მოვა და ამოიღე თორე იმას გიზამ. თორე აქ არა, აქ ოფიციალურად, აი ყველგვარი იმის გარეშე რაღაცა შეიძლება და თუ რაღაცა არ შეიძლება, გაკეთე. მეთოდებს ახლა უკვე აგრეთ პირდაპირ აგრეთ აა დო მას გააკეთა და მართლაც კანადის აი ამ ცივწეში ისეთი ინფორმაციები რომელიც ეציნა ამდეგება სამთავრობო ინტერესებს ის ამოიღება. მორჩა სამთავრობო. და საქართველოსი კაცობ კიდეთ ერთი რა ახალო და სიტყვის თავისუფლება დაიგეს ქართული გაგებაც სიტყვის თავისუფლებას. აიაც მოგეпреიანება. ავტობუსში ვისაც გინა ის უნდა ლანზღო rato ამოხვედი შორტებით მოკლეკაბით. ეს თავისუფალი სიტყვაა ეგ ეგ. ეგ არის უპატრცემულობა. შენ ვიკითხავს ყურადგების ცენტრიში მოაქციე გოგონა რომელიც არავين არ შეამჩნდა მაგას. ხო აი რაც იყო მამდა. ვინ მოკლეკაბით დადის და ვინ ტიტველი დადის შერაგიკითხება. სახმწიფო გადაციტოს ეგა და censura იმანდა დააწესოს და ავტობუსში ვიღაცა დედაკაც მეორე დედაკაცა ჩორავს ამას შეიძლება გააღრმავulis მოყვეს შეურაცხყოფები ფიზიკური და ვიღაცამ ვიღაცას ხეთქოს თავში და აღარ გამიგეთ ჩვენ სახელმწიფოში ვცხოვრობთ თუ რაღაც სანაგვეში ვართ ამიტომ სახელმწიფო მოღა ამერ ჯენ გითხარ ეს ჯერ არ არის სახელმწიფო და რუსეთში სახელმწიფო არის და ეგ საიდუმლოს არა სულ ეს არ გამოფენს კარეთ. ეგ არის ამათი мама წაღლობა იმაში მდგომარეობს, რომ არაფერს ეგენი კარეთ მოგაჩვენებს თავს ვითომ არის დებილი და ამ დროს იცი ნახე რეებს აკეთებენ. მოგაჩვენებს თავს სუსტია, შეგიტყუებს და გაგანადგურებს. აი ამას એમ შეყვეთ და დღეს უკრაინა აგე რამდენი წელია, წელსაც ნახევარი ხო? ხო და დაარეს რომ და რუსეთის სუსტია. ხო და გადაცთა თავის საზყარს. წავიდა? აი პრიგოჟენი დგინდა შენ ისე პუტინი და ამარცხო რუსეთით? რუსები რუსეთით? შენ ხო მაგარიტები ხარ უკრაინო? ჰე, შეიარაღდნენ და წავიდნენ ახლა რუსეთისკენ. აი, თავის ტერიტორიას გაცთა უკრაინა. თავის ტერიტორიაზე აქვს მოგერიება და ამას დაარქფეს ადრეს კითხარი კონტრშეტევა. კონტრშეტევა არის შენი ნახევრიდან მე მე იმის ნახევარზე რომა ფეგბურჩი ხო იქით კონტრშეტევა რა არის. და ცენტრალურ ხას უნდა გადაწდე. თუ შენ საჯარიმოზე ხარ კონტრშეტევა არ არის, თავლდაცვაზე ხარ. მაგრამ კონტრშეტევას იწყებს შენი ხაზიდან და უნდა გადაცდეს იმ ხაზს და მეტოქის საჯარო მოედანზე მაგარი შტორმი უნდა განხორციელოთ და ასე კარებს აიღებს და გამოიმარჯვებს. უკრაინამ კონტრშეტევას ახორციელებს? მოგეებიერების რეჟიმში არის. როდემდე გინდა მოიგერიო დარტყმები? აი როდემდე გინდა? და ამასქვია ბიჭო ისა გამარჯობა, კარგია რა დაიხოცახავ ხედა და აინგრა ხო იქით აქიდან გალაკები და მოrqეულია ყველა ფერი. ანუ ვინც ავრცელებს ამ ალმ ინფორმაციას რომ რუსეთ ჟანგიანი ტანკები ყავს, ის ერთ წემა, გასოდ მე მაცა რუსებს ნეიტრონული ბომბი არ აქვს. ჟანგბადის ბომბი არ აქვს, ნეიტრონი არ აქვს. აბა ის ანდრეი სახაროვის რა შემიცეს ეს სემია. არა აქვს ეს ბომბები, ქიმიური იარაღი არ აქვს. ატომური ბომბები არ აქვს. ხო ყველაფერი აქვს. მე Twitter-ზე არ აქვს ისეთი თვითფრენაები რომელიც აი ეს ისე გადი გამოდი ა წყალ სამხედრო შეიარაღება ნავები ატომური არ აქვს არ დადიან ოკეანებში? გამოყენებას არ აქვს ადგილი და მადლობა ღმერთს. მათ რომ ეს ყველაფერი გამოიყენონ, კარგი რა, მოიწამლება ყველა, ამაზე ხო არ არის დამოკიდებული. ამიტომ არ გვინდა რა განსაკუთრებით ქართლებს. ქართლებს რა არაფერულ არ გააჩნია. ეხლა შენ იძველობ შენ რა არაფერი არ აქვს, ეხლა იმასაც ძახი, არაა. რა იცი რა არ აქვს? თითონ ირაკს არ აწერმოებენ? არასოდეს არ აწერმოებდნენ ირაკს? აი ახლა ირაკის გაკეთება რუსებს არ შეეvall. რესურსები არ აქვთ. და უკვე ისეთი ჩამორჩენლები არიანო, დებილებიც აყავს, მეცნერები არ აყავს, გამონგონებლები არ აქვთ. თუ არ აქვთ სხვისას არ აქვთ იციო რომ მოპარონ სხვის და გააკეთონ არ გინდათ რა აი აი ესე პრიმიტიულად ამის წარმოდგენა არ არ მაი მეტოქე უნდა შეაფასო უნდა შეა, ეგრე არ არის, ეხლა აყევი, ეხლა დასავლეთის ხმებს და მე რაიცი დასავლეთის პოლიტიკა რუსეთის მამა როგორია? რა გוניან დასავლეთის პოლიტიკა რუსეთის მესა, რომ გაწყვეტა რუსეთი? არა, არა. რა დასავლეთის პოლიტიკა რუსეთის მამა, tadi დაქვენდებარება, დაგვეფნებება ბარება, ჩვენ ჩვენა ვართ პირველი. აი ეგ არის, მეტი არაფერი, გაწყვეტა გამორიცხულია. რა გაწყვეტა ეს ეს ჯაჭურია კიდ, ყველა ყველაფერზე აირეკლება. იცი რა ამბავიცავა? ან კიდე რომ უნდა გაჭრიტო რუსეთი, რომელსაც ენრაუდენობის ბომბები აქვს. აი როგორ უნდა გაჭრიტო? ეს ჩემამდე ძ цар მოუდგენელია რა, აი ეს ის არის, ხეებრები არია? მათ არაყავთ სამხედრო სტრატეგიები და მოყოლებული სტალენდროიდი და ახალი კიდე? მა მათ არაყავთ ეგეთქა, აგენტურა არსად არყავთ სოფლიოში? ამერიკაში მაგათი აგენტურა აღარ არის, ესე ესე დამბლადა ეცად? ასერო აა ასეკცელი აი ესეთი ა პარსურე მასტერ აი ეს რეპლიკა მოიყვა სიფოსი რომ პირადად მე ამას ავერვენდობ YouTube-ს ათ და ჯოგი მონაწილეობს ახლა ჯოგის აზერბაიჯანი რა შემაინტერესებს ახლა ჯოგი საერთოდ მე მაინტერესებს სამხედრო სტრატეგი განმობა და აი გამოვიდეს უკრაინის თავდაცვის მინისტრები რუსეთის თავდაცვის მინისტრი და მაგაც მოუსმენ ხო ესენის ბოლომდე კი არ გეთყვიან სიwortლეს და ახლა Facebook-ის რაღაცა და გამომწერლები და Facebook-ისე რაინდები, ერთმანეთისგან რაღაცებს როი პარავენ ინგლისური წყარო, რა წყარო, წყარო ერთე ინტერნეტში, გინდა ინგლისური იყოს, გინდა ფრანგული გერმანული, ჯოგისტვის გათვლილი ინფორმაცია. მე კიდე ახლა არ მითხრა, მე მოtყვებული ვიყო რა, gueqofa რა, ამ არქივებში და შეგვატყვევენ. ხომა გატყვეს რა 30 წელიწადია არქივებში, თუ მოtყვებული ქართველები. არა? ამერიკელი ერი არ არის მოtყვებული ამ არქივებში? და საერთოდ არჩევნები ხალხს არატყვებენ, ხალხს არასაკეთებენ. ამას არტო მარი მე მწრალი ხალხი და მომავალი არჩევნები ყოველთვის არის იმისი რომ ბრზოლამიდის შენარჩუნებისათვის და გადმოგდებისათვის. თუ მოსახლეობაზე მოწონს ის, რა თქმა უნდა, დაპირისპირება, ისევ გაუგზელებს მანდატს 100%-ით. ესეთი რამე არასოდეს არ ყופილა. იმიტომ რომ არჩეული თაური არასოდეს არაკმაყოფილებს იმ სრულლებს. 40%-საც კი დაპირებებს უფросოთ, რაც დაპირდა ამ მრჩეველს. და საქართველოს ეს ეს არაფერს არასრულებს. 1%-იც არ შეუსრულებიათ. გარდა GBE-ის გასქელებისა, საقطტარი სახელების შეენბლოებისა, მილიონერების გმილიო მე მემატება და არის თელივიუჟონ კოკוני. ეს ჯუჟუნკუნი ახლა ანა არისო, ხო? ჯუჟუნკუნი ახლა ანა. Erdgan ამოვიკითხე. ხიხოკratie. კარგი, კარგი მიგნება ხიხუები რა, ესე გაუნათლებლები, უსწავლელები იმგაგებით რაღაც ასაც ჩვენ უკეგებთ აი თე თეო და ფილოსოფიური განაცლებები გულისხმობო ხო ხიხოკრატია საქართველოსში მართაც რამდენი ხიხოდაჯი და პარლამენტში ცხარა ანუ ვერგლას როვეცახი რა ხო ინტელექტუალურად ხიხოების ძალაუფლება არის იმიტომ რომ ეთყობა ცხოვრებაში ხიხო რისხი ხო არის მეჯღამნაში აი პირველი სახშუნა შეითანოს ყველაფერი პირველი ცხოველი შვილი ნაშა მეрет უდარჩა დრო ცოტა და ნათესავი და შორეული ნათესავს ატაშოლი არ არის მასე კაც რო თუ ვაბაჭარებთ. იმიტომ რომ ამის ანალიზი უფრო ადვილია საქართველოს, იმიტომ რომ ქართული არაფერს არ 말ავს. არაფერი არ არის, არაფერი არ არის საიდუმლო. არც მუდლები არ არიან საიდუმლო და მაინც მაინც გავიგეთ რომ მამთავრავივით წაყავთ და რა იდიოტებიც არიან. იმიტომ რომ ეგ ვინც გამოუდაიიქიდან გამოიქცე, იმან გამოიტანა ეგ ამბავი. ასე არის საქართველოს და ეხლა საქართველოს რა ვიცი რა, მან საიდუმლება არცებს ეგეთრამი. აი ოშიშროების სახელმწიფოს რა რა დაინსრულება აქვს. ებიძინას რეჟიმი გამაგროს. ეს რა რა უც რა უშიშროება არის. ან რა რა დაზვერვაა ახლა. აი ქართულს მზერავები სადაყავს დაგზამილი. მოსკოვში? ამერიკაში? რა ზვერავენ? გაგგაგდგებინა აი კონტრდაზვერვა ქართულს აავს. ძო ოკუპირებული საქართველო თბილისამდე ტიტკმის აი ლულა დაგზელ დაგზელებული არა აქვს გამოგზავნოთ. პირდაპირ თბილისამდე არის ლულა და. მე არ მესმის აი ა რა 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 აზია ლაპარაკი. და ქართულს იმედი აქვს უკრაინას რომ გამოიმარჯოს, ამასაც შეშველივე ახლა. ვაი სირცხვილიო რა. ვაი სირცხვილიო, ქრისტიანი માણს არ ვიცოდებოდეთ. უკრაინის იმიჯია საქართველოს დიდი დამოკიდებული ხალხო. ა ეს ხო ყველაფერი არიcargareba და ძალიან ძალიან ცოტა დგომარებაშიათ ასეთი ანალიზით ქართული ძალიან ცოტა დგომარებაში ჩაიგდებს თავში. უკრაინა უკრაინა მაგარი შავძღეში ერდელჩინ ალ ზელესკენ გააშავა equivariant-ა, გააშავა. ეს დავალება კონდა მას, ეს დავალება აქვს, მაგას მაგ პრიკოშ და მაქსულელს. და დედეტირება ბოლოს მაგასაც. როგორც იმასაქოა პრიკოშის დედეეტირა რო თქვი აესაცო და დააჭ და ისე წელის ბუზი მეთქიმანდა. ხო ხო გოგო და ა ხო იზახთ რა აი პრიკოშინი გაიმა პრიკოშინს და წავიდა ხახსოთ ის რა ამბავი ყო იუთუბში? გავიზიარეთ კენცხობ მოგიყავით მაგის მოწმე. რა ბავი იყო. აი ხო და ხო წამოიკიდა ამ პრიგოჟენმა საქართველოს ის ანტირუსულად განწყობილი ხალხი და ბალეშიკობდნენ. არ გახსოთ აგი დაწერილი ამოყარეთ ესე იგი. აა დამთავრდა ფაფუ აა პრიგოჟენი. თითქოს რუსეთის მოსკოვს და რა ხე ხა რას უზამენ. ო ბიჭო, პირდაპირ რა კრემ მოუკან დაიხიეს. ამ საქართველო სიტყვები იქრო დადგა და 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 იმაზე ლენს მოედაზე კაკარემ მო უკან დაიხია. უკან დაიხია კი არა წინ მოვიდა და ედიკა ჩაგვისვეს მანდა და ედიკა ედიკამ ტყეში მოაყवलेვინა იქა კარემლის განკარგულებით ზღად ამ საყორტია. რომელიც დღემდე ყველა მალავს და ყველა სწული აქვს მათ. ძალიან ბევრი ქართველი მონაწილეობა პრეზიდენტის ციტლისში. ნეფსი თუ ნებლიეთ. ხო. ასე რომ არ ველოდოთ ინტერნეტში განთავსებულ იმებს ოფიციალური წყაროებისაც იმასაც გაფილტრა უნდა დრო მასებისთვის გადამუშავებელი მასალები יתება მასებისთვის ისი გამორიცღულია კაცრათიდება რა და მით უმეტეს ვინ გაგაცნობს ვის რაი არაღიაქ და და ლაბორატორიებში გასაკეთებელ აიხლა რად დაიწყო იმის უკვე უკვე წინ და წინ თქ마რო ახალი ის მოდის ვირუსი აი ოქტომბრიდან საი რაი საიდანიცენ რა ვიცი ახლა მეტევრო გრუბელის დაინახავენ მოდის მაგრამ ვირუსი საიდან მოდის კაცო რანაერად ხო აი მე Covid-19-მა ცოტა ისე ვერ იმუშავა, ხო? და ამ Covid-19-მა არც ერთი მინისტრი არ წაუყვანია იმ ქვეყანათ. და შიოლაშვილი რო შიოლაშვილია, მაგასაც არაფერი არ ეტაკა. იმიტომ რომ მაგას აუწრეს წინ და წინ რაღაცეები, როგორ ზღარიბაშის გვაჩვენეს. დასამეგობრული ხართო იგვე აცრა, იგვე ინექცია შე ზამან შეუშხაპუნეს, რაც მოსახლეობას, რაც ბაქრაძე გოგონას რო აცრეს და მოკვდა და ღარიბაშვილი რომ დამიჭდა მაგარი იქნებ ანტიდოტია იკეთა როგორ დავადგინო ეგა კაცო ეჭვით უყურებ ყველა ფერს რატომაც არა ა მამას რა ქੁੰდა ჩვენება და აი ამ თელ ამ 4 წლიანი Covid-ის ალიაკოჩი რომელი მე პრეზიდენტი თუ მოკვდა Covid-ით ა ის ბერახჩუა ის რო არის პაპი ის თუ მოკვდა იმასთან ხალხი არ შედიოდა შიოლაშვილი ხალხი არ შედიოდა ანუ რომ მაგათ ანტიდოტები გაკეთებული ჰქონდეთ. ეს არის ჩემი აზრი და მაქვს უფლება ჩემი ინდივიდუალზე თქვა. ვუარ ვამტკიცებ რამეს, ამას ვერ დაამტკიცებ. მაგრამ აზრი დავიტოვო რა. ვერის, ყოველ ფრის პრკცება კი არ არის აუჩილებელი. რა, ღმერთი რომ არის, როგორ დაამტკიცებთ? ამტკიცეთ მიდით რა. და ვამტკიცებდნენ შვასო უკუნებში. მე მაინც რა სოფლიომ დაიჯერა ერთო რა. აი, ძარი არიან ათეისტები. ანუ როგორც ღმერთის უარყოფის მტკიცება არის აბსურდი, ასევე ღმერთის არსების მტკიცება არის აბსურდი, იმიტომ რომ ღმერთმა თვითონ და გითხრას რომ არის. ადამიანი ამას ვერ მიაგნოს. გამორიცღულია და თუ ეს ვარაუდებით რაღაცას იტყვის, აი ვარაუდებით აი ფილოსოფიური ღმერთი, აი ისტორიას აი ფილოსოფიის ისტორიაში არის. ანუ წინ აქვს რომ სამყარო იმან უნდა მითხრას, რომ არის და შექმნა სამყარო. ის ახლა როგორ გავიკო მე? როგორ გავიკო? რა გონიათ რა მე ვამწის ღმერთის არსებობას? ღმერთის არსობის კისება არის აბსურდი. მიიღება საჭირო იმის საფუძველზე, რომ გამოგეცხადა. ხო და ბიბლიაში სწორედ ეგ არის. ღმერთი ეცხადება სამყაროს ქრისტეს მეშვეობით განსხეულებული. ახლა ძერ შევერტი ან მიიღე ფანარი. ვიღაცამ გიმიკროფონი გახსნა გული. ანუ ბადონ როჟო კოვითან დაკავშირები თუ რუსეთში ინფორმაცია დადეს უკვე ოფიციალურად, რომ 950 კაცი არის დაავადებული და რამოდენმე ბევრი უკვე გარდაიცვალა და მთელი რიგი ამბები მიდის. ისე რომ მაგათ ამ საქმეში წარჯობენ ყველა იმას, ყველას და პრაქტიკულად უკვე ისა ამბობენ, რომ დაავადებული არის და წინასწარ ისე რომ თქვენ აღმოფხვდ რო საიდანიციანოთ ეს რუსეთმა უკვე მოიფიქრა ეგ, სხვანაირად. აა ხო ხედავთ აი როგორი მაიმუნობა აქვს ადგელი და და გააწყጣ უნდა თამ ხალხის მე ამი ძედავდა აი იქი იქ ხოლემ კონზულზე რომ ცეცხლი გააჩენეს და ესე ცეცხლი ყო ქემიო და სუ ყველა გამოიცო აი ხა და რატო არ ატეხეს ხმაური აი შოუზე რა ამბავია ატეხეს ხო აი კართველებმა და აუ ხალხი და აი ფიქრო ხალხი და ტელესოფილის საზოგადოება რატოა გაჩერებული ვერც გაიქცა ვერავინ კონზულზე ცეცხლ ცეცხლები რო იყო ხოლა სუ გამოიცვა ყველა იქა და ეგ ადგილი გათავისუფდა ბილგეიცების ის და ვიღაცების ის ხო ეგ მაგას ახლი იყო და იმას ცეცხლიათქორ გაუჩთა აი ხალხის სახელები რატომ არ დაიცვა და ხალხს გაkcება უნდა და მანქანებში გამოიცვა და მე მგონი არც თქვენ ყურამდე არც მოსულე გამბავი რატომ არ أتეხეს განგაში ასე რომ ამენდოთ რა იუთუბები ამ მას მასზეები მედია იმისთვის არის ხალხის გამოსაჭუკებლათარი ეგა და ეს თუ გوني აქ რო ჭეშმარიტე ჭეშმარიტება ვისაც უნდა ხალხი უნდა ეძებოთ ეგა მოაზრონეებში იაზრონოთ და აგერ აგერს ახთოთ წელზე თქვენ უნდა მიაგნოთ ამას ახლა ი და पे 페ייסბუქში ჭეშმარიტებს არავინ არ გეტყვის თუ ვინმე რამეს ლაპარაკობს იმასაც მერე მკაცრ банს ადებენ და მოსახლეობასაც ისე დაუპირისპირებენ რომ საერთოდ არც არავინ არ გუსიმს ან დაასვრიან ან კა კა და და ტალახში ან რაღაცას ანკ ბოლობოლო დაუბლოკავენ არა არა ესე რა არ დაუბლოკეს იმ ჩინელს პირველივე მომაზე სიგნალი რომ ისა უშვებენ ამ ვირუს გამოვიდაო იმავე თუჩის ტიპი გააქრეს ა მე მე მახლოს 2019 წლის ნოემბერი ჩინი პირველად ეს ჩინელმა კალმა გააკეთა რომ გამოვიდა ვირუსი ლაბორატორიკანო და გაახრეს და როგორ ბლოკავდნენ მერე მაგ ამბავს და მერე სწრაფად რომ მოაყარეს ყველაფერი წინ და წინ ხო შეიმუშავეს ეგ წინ და წინ იწოდნენ სუ ყველაფერი მოამარაგეს ყველაფერი ვიღაც ვიღაც საქმის კურსში რო არის ხო ჯოგი მაინც განსაკუთრებით და ხო ვითომ ეხმარებიან თან ორ კურდღელს კლავენ ვითომ თან ეხმარებიან წამლების მომენტალურად მოაყარეს და თაელი შესაბამისად რაღაცა ღონისძიებები გახსობთ ხომ ა განსაბ იბადეები და სადამზად ეს ეს Strafat ასე რომ იცოტენ. ისევე როგორც უკრაინაში და მოულოდნელი ერთაც აღებული. ა ეს წელსაც ნახევარსა და ორ წელსაც მეც ამზადებულ დაყवला. ელცინი მათი ცოტა ყელა მიცოტა. პასინტორმაცი ცოტა. რომ მანდ შევიდოდნენ რუსები. მოულოდნელი არაფერი არ ხდება. აი მოულოდნელი და დაგესხება ყელათაც ეგრე სად არის. არის მაგას წინ წინასწარ უკვე თათბირობენ და მე რაღაცა ვიზას აძლევენ. ხაი ხაი ხარაშო. ჯოი იდე მოტყუებულია. ხოდა ხო ხო დაიხოცნენ იქ ხალხი და გმერევად გამოაცხადნენ. ქართველებიც ხო შევიდნენ და ხოცილები ჩამოი ჩამოასვენეს. ასე არ მითხრა ბრიყვი ბრიყვი ვიყე ხა ამ სამ ინფორმაციოს საშუალებებით ახლა ვარჩიოს ისულელი იქნება. უბრალოდ რაღაცები ვიკითხოთა ჩვენი აზრონება რომ დაუქვემდება რომ უბრალოდ იდეას და არა რაღაცაა. مين დაგიცხა უკრაინელი დამიდებს სიმართლეს არა და ანუ რუსი დამიდებს ახლა სიმართლეს Facebook-ზე? ოფიციალურ პიროვნებამ გამოა მოუსმენ ეს იქნება თქვა პრეზიდენტი ეს იქნება თქვა პუტინი გამოა იმას მოუსმენ თო იტყובה თავისთავად უმატყუებს რა პრობლემა მაგრამ Facebook-ზე ვიღაცა ჭიჭიკომ რაღაცა დადო სადღაც ვიღაცა ناقიდი იმის რო არის პაგონები თუ არის გენერალი ამ ამის ვისურველია შეუსმინო მაგრამ იმაში მე მეიტრება ვიღაცა სულელს საერთვარ ის ისიქრახდება რა ომის ხელონებაა იცი თეორია იცი თუ რა ომის გენერალი თუ ხარ ოკუპირებულია შენი ტერიტორია და ეს გენერალია რა ისმა გენერლები ყავთ მაგრამ ტერიტორია ოკუპირებულია წართმეულია და კიდე რიქში დგას თუ ფრთხილად არ მოფრთებით აჭარის რეგიონის აუცილებლად წაღებული იქნება იმიტომ თუ იქ რო მასივრად რუსები შედიან ეგ რაღაცა მზადდება რა თან თვითონ სტატუსი ეძლევა მაგას რომ შეეცნინო ტიპი ფული გადაუხადო და ცენტრს გაემიჯნოს თავისი pseudo ავტონომიური რესპუბლიკის ლიდერები ქართლებსაც რა ასაღებენ თავს რომ შევარცხნა ის აჭარის ადმინისტრაცია რომელსაც არ დაუყენებია საკითხი რომ უნდა გავაუქმოთ ეს რატო არა უქმებია ნაჭარის ავტონომიური რესპუბლიკას ამ კითხვაზე პასუხი ვის აქვს მაინტერესებს რატო კაცო ქართველი არ ხარ რა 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 250000 კაც რა ავტონომია მოგინდა მე ვერ გავიგე ენაგაკ რამე რაღაც გასხოვებული თუ ჩეკის გულისთვის ახლა აჭარული ჩეკის გულისთვის ავტონომია აჭარული ხაჭაპურისთვის ავტონომია? რა ამ პატარა ქვეყანას ეს ავტონომიები რა ჯანდაბად გვიდა ერთი ბეწო ქართლერს სამი კაცო ორი რესპუბლიკა ერთი ავტონომიური რეგიონი მითხარით, აქედან ორი წაღებულია რიქში მე სამია. ყო და თო ფთგილათ არიქნებით მანდა. აი მანდი იქნება ეგერ ეგერ აი თომხემი მრავდებიან და აზერბაიჯანელები მრავდებიან. ეგენის მოიხმენენ ავტონომიას. და საერთაშორისო რაღაცა თანამეგობრობა ხარს მისცემს როიცხოთ. დაუჭერს მხარს بولეთ არა? იმიტომ ცირაერები ხო იცით ყალბად. ოღონდ ჩვენ ჩვენ დაგვიピრისპირდნენ და აი აზერბაიჯანელებს ავიღა სამერე ჩაუღდებს მაგას. მე მეახსებს დაახლოებით 1 მილიონამდე თომიახწია. ჯერ ეხლა საერთოდ ვერ ვნეარიან რო იცით. და დღეს ესერ ქიეგდгас როდის იქნები ეს მარტო უფალმა იცის. მოიཐოს ავტონომიას მით უმეტეს არის რა თავიანთ რეგნიშის უაზერბაიჯანელი მოსახლეობაა. წაიწყო აღარ მენდა არაფერი კავშირი არ აღმოგვთქვით ან არ თომში მედიან არც ვინმე აზერბაიჯანელი წარმომშობი აზერბაიჯანელი საქართველოს მოქალაქე უკრაინაში ვძريس იმიშთ ისე სამშობლო არ არის ა ასეთ მარტივ კითხوفზე გასულ და აღებებ ეს და მეცხობებიან راس მეცხობები შედალოცვილო ფაქტი სახეზეა ასეთი იმით ჩვენ გენოციდი ქართველები ქართველების გენოციდია საქართველოსში აეს რომ მოსიყვარულე ახალგაზრდა მითხრა, გამახილა იმას, იძულვილში ახლა დიდი მოსიყვარულე მყავდეს მამა. მაგ თქვენი სიყვარულით არის რო ქვეყანა ინგრევა. ჩემი სიძულვილით ქვეყანა არ დაინგრევა, პოვილია. აი ეგ ეგ არ ვიცით ეხლა აკრასი იფიქრებენ, რუსეთმა გითხრა რომ აგე ბევრი დაავადებული ყავს და ახლა ამათ თუ დაჭirdათ საარჩენოთ რამე და უნდათ. ახლა ახაც გაისმა ხმა ლოკდაუნის შესახებ. იძახიან და უცნაურია რა, წინ დაჭენ როგორიც არ არის. აი ახაც გაშერდა რომ ელოდებიან ოქტომბერდან ლოკდაუნს. აი კარგადცაა თქვენ საქმე. მე უნდა ვიარო, يعني, აი გადასარევია, აა ასეთი რამე, ასეთი სატანური ისენი, რა ვიცი რა. ვითომ ახლა ჩვენ ზეფიქრობენ გამიქე? იქ ეხლა მოუაწესილიგებინეს, მოაწესრიგებული იყო და ან ისეთი ქაოტური მდგომარეობა არ იყო ხომ COVID-ის. მოუაწესრიგეს, ማለት, თვითონ ერთობოდენ დროს ატარებდნენ. ე ჯოგი გამოიყოლეს და თან ივარაუდეს, რომ ზან ძალიან ცოტა დაიხოცა და ეს ეს აწუხებდა თქამი. ეხლა ისეთ ვირუსს გამოიგონებენ რომ ალბათ რა ვიცი უფრო მეტი გამოიყოლიოს ესეთი ხალხი, არ ვიცი, ლაბორატორიებში, არავინ არ დაუჟიათ. აი ხო იცახთ, ხო ხო გამჟღამდა ყველაფერი. არა, არც ლაბორატორიიდან ვინმე დაუჟიათ, არც შეწყვეტილა ყველაფერი. არავინ არ დაჟილა ამ სიცოცხლელეში ხო? ასე რომ აქ რა რა ხდება ხლა რა ვიცი ამდშენ გითხარით ეგდა. არა ზოგს შეიძლება ზოგს არ დაახლა ინტერნეტი კიდე სათამაშივარი ჯოგი დააკავებს მან და ტ윈ს ურეცხავენ და ტ윈ის გამორეცხვის კاي შესაძლებლობაა საერთოდ სოფლიო ტ윈ის გამორეცხვის შესაძლებლობა არის ინტერნეტი და მან დიდი აქტიურობით გამოირჩევა massa ინტელექტუალები არა მას მას მოსბრივის შესაძლებლობა ისე რომ massa მასები ერთმანეთს ეჭუბებიან ეჭიჭინებიან არცელებენ ზღაპრებს ზოგი თვითონ იგონებს ამ ზღაპრებს ზოგი თვითონ ყვება ზღაპრებს საქართველოს აი ზღაპრებისა და მითოლოგია აღორძინდა მარ. ყველა ადამიანის ის და ბოდავს. ბოდავს, მაგრამ რა ზბოდავს რა? აი აი ინტერნეტი აძლევს ამ საშოლებას, ვიკიპედია ის არის ესა. ცოტა აქედან, ცოტა იქიდან. აი ეს მოკრიფა რაღაცა დაიძდება ამ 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 რაღაცა ინტელექტუალ რაღაცა საინფორმაციო მოყვანილებით მოვა და არის ეს ბალახობსიქა. და არის რა, ძალიან კაციანად, რავი, უკვე ასაკობრივი ისეც აღარ არის,アドレス წვენოდეთ ეხლა სუ ყველა თავის რაღაცა არკულ მოსაზრებებს რაღაცა ჩიტერეკი აზრებს, დადებს და ბედნიერია რა. ზოგი კეკლუცობს და საკეკლუცოთ არის და გააობს თავს იმაში ხო. ზოგიიკიდან, ზოგი აქენდან, ზოგი ემიგრანტებს ელექსებს წერს. ამ დროს ემიგრანტი ვერ გამურჩევია გასტერბაიტელისგან და შენიშნავს აზრებს, რომ აი ჩვენ რატო ვიყურებთ ასე რომ კარკა თავად დროს ვატარებთ, გვაცვია, გვაღა, ამხალმა ლექსით უპასუხა, რომ რაღაცას ვერასდროს ნორმალურადო ჩვენ აქ სამმლებიც ვიყურებით, აბა სახში ვერსად ვერ გავდივართო. ლექსი ასეთი მე მე მიუჭხაბა ამ ხალხს ვიღაცებს. აბატონო და თან თავისთავად ემიგრანტად ჩათვალა. იმდენი კი არის რომ ემიგრანტი კი არის, საქართველოდან სამუშაოდ იძულებით გადაადგილებული პიროვნება, სამუშაოდ. არანაირი ემიგრანტი ის არ არის და არც იქნება ემიგრანტი. ეხლა ეგეთი ხალხი ემიგრანტები ვერ შევა ინტეგრაციაში იმ ქვეყანაში, რომ ისდაც სამუშაოთარი. თავისი ეკონომიკური გაჭირვების გამო ან ვალი ეკნება გადასახდელი არ რაღაც. ამიტომ ახლა რა ვინ გითხრენ ემიგრანტი ხარ რომ რომელს ვუთხარ რომ ემიგრანტი ხარ ამეთქი. და სხვა რაღაც განმარტეთ ემიგრანტი ისწრება რა არის და გასტერბაიტერიც რა არის. ემიგრანტი აღარ არის იმ ქვეყნის მოქალაქე საიდანაც ამოვიდა. იგი აღი იმ ქვეყნის მოქალაქე ვინც მის სამოქალაქოა. აი ეს არის ემიგრანტი. და პირველი თაობა და თომაშ ვილიებადება იმ ქვეყანაში სადაც თვითონ გადავიდა ის უკვე იმ ქვეყნის მოქალაქე ის აღარ არის ემიგრანტი. ხო, აი აქ რო შვილი დაგებადება თქვენ каранდაში. ის არა. აი მე emigranti ვარ. თქვენ შვილები აქ დაშვებული არა. ესენი ამ ქვეყანაში როლუფლებიანი მოქალაქეები არიან. だიტო პასპორტი აქ გადაშლი და დააბადებული აქვს. და ნახავენ. ორივე მოქალაქე ვართ, მაგრამ ეს დააბადებით არის მოქალაქე. მე ჩამოსული ვარ, emigranti ვარ. ის აქ დაიბადა ამ საზოგადებებაში, გაიზარდა და აქ მორჩა. იმისთვის შორეული წარსული მოგონება, мама, papa საიდან წამოვიდა, როგორც მაგალითად ჩვენ თბილისში დავიბადე მე და мама ჩემი საიდან არის დედაჩემი ამას ვიკლებ და ვესტუმრები მამულეს და დედულეთს გურია და რაჭალეჭხუმის وانეთი ხო მაგრამ თბილისში დავიბადე მე ისინი ჩამოვიდნენ და ასე ყולה აი მე მე ვიყავი უკვე ნამდვილი ქალაქელი თბილისელი мама ჩემი და დედაჩემი იყვნენ ემიგრანტები ხო აი ბწqalებში სულ ესეა თბილისში ჩამოსულები და ვინ თბილისში დაიბადა ის თბილისელია. იქ აიღიზარდა და არც თოხზე მაგ წარმოდგენა, არც ყანაზე და არც როხაზე და აი ესე იგი თე ქალაქური урბანიستული ჩნობიერებასavar ნაზიარები. ამიტომ ჩვენთვის სოფლელი დაედაჩემიც და ადგელი და мама ეგზოტიკა და მიდიოდი დასასვენებლად სამი თვე და იქ აი აი ბებიაჩემისენ ნაოფლარს ხეთხავდით. ხო და აღmertები ვიყავით ქალაქიდან რომ მიდიოდით. აი ეს მაგალითი ახლა. ემიგრანტობა არის სხვა რამე, კაცო. აჰა. გასტერბაიტერობა სხვა რამეა. ამაჩემ და ზე ჩემი გასტერბაიტერი კი არ იყვენენ. ემიგრანტები იყვენენ თბილისში. აი მასშტაბი რომ დავაპატარავოთ. ისინი სამუშაოუთი არ იყვენენ, ამოსული სოფლიდან თბილისიდან, სოფელში კი არაშენებდა სააღდა იქ კი არ დაწويه შვილები. წამოვიდნენ და გაშეუღდნენ და ქალაქში შვილი გააჩინეს. ხო იცით? ასეა თქვენ თქვენც ესე იყავით ბევრი. აჰ აი მაგალთი გამოიყენე რა დასავლეთის ამბავში რა ეს მასშტაბი გავაფართოოთ და გაასტერბაიტერმა ემიგრანტობა როდა იქო ახლა ეს სასაცილო არის შენ ხარ უცხო ქვეყანაში მომუშავე და მაგფულ საგზავნი იქ შენ ქვეყანაში შენი ანებისთვის და შენ ხარ დავატემრებული მამა მული მოხუცი ვერსალს ვერ გახვალ გარეთ ხო და ეს მართ thật ძიმე ის არის და ვინც ახლა იქ უთხარო დროს ატარებენ ისულელია და დროს ატარებს გაასტერბაიტერი საწალი იქა რა დროს ატარებს? აგერ არალი ლიელია, რა დროს ატარებს და ლალი? არ ვიცით რა დროს ატარებენ? ჩვენგან ეგ არავის არ არ მეთქვი არასდროს რომ დროს ატარებს ლია და დროს ატარებს ლალი. და მე მომიყევიან საწოლები და აგერ ერთი სიამონება აქვს ჩვენთან რაღაცა ცოტა რაღაცა ცოტა შევაიჯონ ან კიდე თავისიანებს იქ ხანდახან ელაპარაკოს. 24 საათი გარეთ ვერ გადის. ხო? 1-2 საათი თუ მოიწალა ეგეც ეგეც ვაი უშველებელია. და განაერა დროს ატარებენ. ან რა აზრე კაბის ჩაცმასი, გილთან გაიბრანჯოს. ეს ალას ორი წარმოდგენები აქვს აウრიეს, გასტერბაიტერები ემიგრანტი შეიძლება დრო სატარებს. უკვე ჩაჭდა იქაც ხოვრებაში, სამსახურშია არის, კარგიაც ხია, კი მაქანითაც დადის, თქვა სიტყვაზე. და რატო არ მოგაატაროს დრო უკვე იმქვაქალამ შეიძლება მიიღო და დამარტებული სამუშაო აქვს და ყველაფერი აქვს. და ემიგრანტი გასტერბაიტერისაგან განასხვავოთ მეთქი, გასტერბაიტერები აუტანელი მასი არის ამ პიროგებში კაცო. და ეს თავრობამ ჩააყენა, აი საქართველოს თავრობამ ჩააყენა მაგდგომარებაში. ავა 60 წლის ხალირო წავ ახლა სამუშაოთ იქ არა ეს რა ემიგრანტი არ გამაგიშო ა და აგზავნის ფუძა იქ ხარობს თავისიანები იქ ბებე შიტინობენ და ჭენავენ ახლა ესე რომ გაშინებენ লকდაუნებით და ვირუსებით და არის ხახა წინ და წინ ინიციას უყელავ მაგრამ ფაკაძემაც გამოყო თავი და დაიწვა მაგანაც ხო ეს ბრენთავძენი გიორგი ფაკაძე რო ა ტვინ რო წაიყო მაგარამ ამ Covid-თან ხო ამ მაგან წაიყო ტვინ და თოფური ამ კიდე რა ეს ეს ძემძენმა ხალხმა უკვე ტვინი ამ მოგვიღო რა ამ سیسულელებით ხო ეგეთი ხალხი არ უამაგრებს ამ سیسულელებს ხო ანტიქრისტიანები სწორედ ეგებიარიან თვითონ ხარ ამ რჩევებს გვვაძლევდნენ ისინი რა საეთიკო სამპარუიციან მაგებმა ე ესეთი ადველი რო იყოს შემოკარგო კარგია ამ და მარდაკარგოთ ჩვენ ჩვენ თვითყოფადობა და ჩვენი ინდივიდუალობა ა მასობრივი მათ არ გადავიქცეთ, სახე არ დაკარგოთ. თქვენ ხართ საინტერესოებით, რამდენაც ხართ თქვენ, თქვენი თავი მოიწოვით, ხო? და თქვენი სიტყვები და თქვენი აზრები არ მოგიშინოთდეს. რა ასეთო სახე რაში გაინტერესებთ? ახლა მე რა, ყველას როგორ შეიძლება ვასიამოვნოთ? ახლა ვაუ, მაი შეესამოვნოთ ყველას და დაკარგოთ საკუთარი თავი იმის გამო, რომ სხვა ასიამოვნო, არ გამოგივათ. მაინც გარყეული ჯობს ვერაფრით ვერ ასიამოვნებ. მაინც აი აი ვასები გეტყვის არმეოსი. დამანებე თავი რა. ხო, არ გიჩნევთ, მაგრამ მაინც არმეოსი. ასეთ ეცოდილე ადამიანები. ხვალ კორინთეთა წელს მორიგი თავი. ვაფს კიდე ამჯერად უკავ და ლამთავლებთ ახლა, მაგრამ 3-4 თავი გადაგწევ ხო? ხო, მეცხრე თავს არ დაგავიწყდეთ. მეცხრე თავი და აი ეს რა დაგაჭა თავმე თავიესა და უკვე ახალი აღთმა ფაქტობრივად გარდაგავიარეთ დადებული ამ თელეს პროექტით და ვისაც უნდა დაძლნებით, ვისაც უნდა, რა თქმა უნდა, ვისაც და არა და ზღაპრებს არ ექვემდებარება. საერთოდ ჩვენი ეს თელეს შრომა ზღაპრებს გამორიცხავს. არც ერთი წიგნი არ მისარგებლე ისეთი, სადაც არის ინდივიდუალური რაღაცა თავისი ფსიქოლოგიური მიდგომენტებიასთან. არადა მეორე ასეთი ავტორი მაგს აკითხული ხო არ გამომიყენებია არც შვედენბორგი, არც ჩოპენჰაუერი, არც არც ფროიდები, არაფერი არ გამომიყენებია. რომელი ფილოსოფოსიც ეცინა ამდეგება ბიბლიას, არც ერთი არ არის გამოყენებული თანხილვის დროს. არის ის ხალხი, ვინც ბიბლიას იხილავს, ბიბლიის მეშობი და აფართოებს იმ რაღაცა ტექსტს, რომელ ტექსიტ შეიძლება ზოგისთვის არ იყოს ვთქაფთი ისეთი ადვილი ასახმელი და ავალებს გავრცობილი ძინანებით გავაგებინოს. аשרო მე მითოლოგიას მოკლებულია ჩვენი ბიბლიური ლექციები აბსოლუტურად არაფერ მითოლოგია არ არის პირდაპირი დაგება არის აი როგორც არის ბიბლიიდან მოწოდებული ეს ესერცენა მაგ არავითარი ალეგორია არავითარი სიმბოლოები არავითარი ზედმეტი რაც ბიბლიაშია მოწოდებული იმაზე მეტად რასაც თვითონ იგავებს ყובה ერთი ან მეორე ის ამას ჩვენ ვიღებთ მაგრამ ალეგორიული ფორმით წარმოيدგინოს ამ პაროშექმნა, ადამიანო ალეგორია, ევა ალეგორია, ედემის ბაღი როეს ღაპალიარი და მითია და ისგველი კიდე ზღაპარი არის. არა, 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 არა. ასე იესო ქრისტეს ჩემთვის ღმერთია და არა მარტო ჩემთვის არიან ხალხი, რომ ეს 100%-იანი დაპირებული მესია არის და მისი აღმოა რეალობა არის. იგი რეალურად აღტყა. ერთად დიდი ხარული დაგვიტოვა და ასე დამარცხდა. ის ამ აშინელება ისექტრი როქუია მას და ამარცხა. და ქრისტეში ყველა ახალი კნილებათ დასახა. ქრისტეში ახალი კნილება ახალი ა სამყაროსთვის განკუთვნილი მოქალაქეები არიან. ესე იგი, ახალი ცადაデდანცა. ხოლო და ახალი ადამიანებს, ახალი არის ის, ვინც ქრისტეში დაბადებულია იმ წმენით. თუ ეს არ მოხდა, ძველი ადამიანი რჩება და იმ ახალ ცადაデდანცაზე ვერ შედის. там есть отделери сореалобаши, რომელიც მღერთოთ ხალხი იქი танჯება და ეს танჯვა мараტიული ხო არੁੰდათ ახლა ნუੁੰდათ ახლა სატანარა რა პრობლემა ეს ეგ მე გაკაცაი ჩვენ მე როგორ უყურებ ახწი ვერ ძელავ თქვი მე სადაც ზუსტად ამას არ გადაუხერდათ სხვა დაtriangleleft ხლა იქ ის რაღაცე გამოიყენა იმის ბოდვები, ამის ბოდვები, მანუსკრიპტები, რა ისკრიპტები, ასკრიპტები, ხაი არ ვიცოდე მე საქართველოს თემაზე სამსაكتبში. ხაი ამის გამოცდილება მოდი თქვა თართველებს არ აქვს. არც ბიბლიოფილიები ყოლივარ ჩვენ, არც ბიბლიოგრაფები და არც თეოლოგები ყოლი ეგა. რაღაც ეს შანგდოლობა ყავდა ბაგრატიონების, მერე კომუნისტების, მანამდე რომანოების და ეხლა არის კაპიტალისტები, მოგვდლები, მოგევლინა თამზე და მაგათი ბოდვებით ეხლა წმენა არ არსებობს. აი, ბოდიელ არწმენის ქვეყანა რო შეიძლება საქართველოს იმიტომა ვარ ამ çapში. აი, მოწმნები რო ხარ, ერთ მეტს რო ჭამტა, დიდი სიყვარული უამოზრებს საქართველოს, ან სიყვარულის გამო რო გადაpanntალებული ხარ თquela. და გამხდება ტიპი და მე მამხელს აკე, ეს სულელი არც ისე შენი ისტორია არ არ და როგორა, ძალიან იცოდეს მე სიყვარული მაგაც სიძულველი რა. ნეტა რაიცი შე დალოცვილო, შენი თავისა გაარყე სიძულის ატარეთო სიყვარულს. და ისრომა მე ჩატარე, რამდენსაც მე აწვალებ ახლა რამდენი ხარ. არაფელი არაფელი არ ვიცი ამ ტიპებისა, გარდა ქუების როლისა. გამოდი და საპირწონეთ რაღაცა გააკეთე ნორმალური რა თუ შეიძლება. რას 말ავ ამ ინტელექტს? სამსარეული ყველაფერ უამრავ ინფორმაციას, чемგან ძალიან ბევრი იღებს სხვათა შორის. ეს არის მა ყოველთვის იგნებსი კითხვა და კარგია ხო იცი ეს რა ეს სხვები და თან კიდე ქვასაც რომ ეશ્વრი. უცნაურია პირდაპირ რა. თურმე სიძულველია. რამდენი ინტელექტი არ ქონდა რომ wemხილებილე თქვა ძურ ინტელექტუალობაში და იმან სიძულველი. ბავშმე. და საფეხზეა ჩემი სიზური და ჩემი ბოღმეები ნეტა. რა დასარევია რა. ა როცა ვიძახით ინტელექტუალ დორანზე ის შეიძლება სულელია, ის ჭკუანია, როგორ უნდა დავადგინოთ ეგა? ა ბიბლია გვეუბნება რომ ღმერთ დაშორებული ადამიანი არავინ არ არის ჭკუანი. ხო, ა ბწყალერში არავინ არ არის ჭკუანი, ათეისტი რა არ არის ჭკუანი. ესე ისეთი თეორიები როგორიც თავში რო ბოლოს და ჯოჯოხეთში მიდიხარ, ესე სიჭკუანია? სიჭკუანი არის როგორი ავირიდო ეგა. გონიერი კაცი, ამ გონიერ კაცი ყოველთვის ხმერც მოუხმობს. აგერ მე 13 ფალმוני ამას გვეუბნება, რომ ბუგონო კაცი, აი უაზრო კაცის ის არის თავის გულში რომ არ არის ხმერთი. ესე იგი, ვინც ხმერც არ აღიარებს, იგი გონიერი არ არის. გონიერი თუ არ არის, სულიელი გამოდის. არანორმალური ხვალა ერთ. უღმერთო კაცი არანორმალური. და არანორმალურების გარყეული რაღაც საფეხურებია გამეგა და ერთი რაღაც შენებილი ამათ. ადგენს ამ ნორმას სახელმწიფო მე სახერჩო არის რაღაც გარკვეული რაღაც გაერჩენება განათლებაში რომ აი ამას თუ სწავლობ ნორმალური ხარ თუ განსხვავებული ხარ არანორმალური ხარ ხო ასე რომ ადამიანს ყველთუ შეიძლება ისტორიები არსულ მუდმივ ასე ძიება არის და ე რავიც როგორ დავამთავრეთ მე გამოჭება გარდაც გარდაიცვალა ადამიანი დამთავრდა ყველა ფერ აი პრიგოჟენიც იყო თელამბავში მაგრამ აღარ არის ეს სამყარო დატოვა ყოველ შემთხვევაში გამ კაკრობით არ გამკრა აი რა დღეში რო ხა თოფებით, ხანჯლებით აი მიდიოდა. პუტინი არი ეგ არ არის. ასე რომ არა არ ფიქრია მაგას, არ ციцоცხლელზე, არც იმაზე თოფი აიღე მიდი ხარ უკრაინაზე. უკრაინელათ უნდა ხო წო ჯერ ერთი მეເວ საერთოდ ომი ხო სიშულელია მოდი თქვა და. თავიდან ბოლომდე ომი ესა სიშულელია რა. ამაზე მეტი სიშულელი აი მე და განსაკუთრებით კაცისკულაში რომ მედლები გაგდა ამიტერაბა ხო აი ამაზე მიდი უაზრომე მეური არ არის. თუ აქამდე ვერ მე და არ მისულხართ აზროვნებაში ჯერ კიდე სამუშაო გაქვთ. პირადად ჩვენთვის მედლები კაცისკულაში და გამართლება იმით რომ სამშობლოსიცცა და ეს არის კაცისკოლელი ხარ რა. მედლები კაცო როგორ გძინავს, როგორ ისვენებ არ ვიცი ნო. მალავარიანტი შე არ გექნება 7 ძილი რა, გამორიცხულია. რაც არ უნდა კომპენსაცია იმა გააკეთო სახელმწიფო იმით რომ медаლი გაგგერიღა, შენ ხომ მაინც ტანვირებული ხარ რა. ასე ეს ეს ის რომი ხო იცითა ომიquela წინა აღებ თომასო ფსიცახთა და ამიტომ იყო რომ დიქტატი აუჩილებელია და იმის გამო რომ ადამიანი მეომარია შინაგანად ყველა როეს რო გავაჩეროთ კანონია საჭირო და მკაცრად უნდა დაუქვემდებაროთ რაღაცა მონარქს ხო აი აი ასეთი აღმოჩენები თვითონ ადამიანები ცდილობდნენ როგორ მოეწყოთ სახელმწიფო გამიგეთ და დღეს ახაც ჩვენ რატო გونيათ რომ ნორმალურები ვართ. მე ჩემი აზრი ასეთია, ვინც ქრისტესთან არ არის, ჩემი აზრით ის არანორმალურია. მაგრამ ჭალებში ჩავშავ არანორმალურობას. მომდეგ საზოგადოებრივი ნორმები თიშクイანია. მაგრამ ბიბლიური ღმერთის მიხედვით არანორმალურია. აღერწელია ხო? ხო, რომ psalmosში წერია ადამიანი რომელიც ღმერთს უარყოფს, იგი არანორმალურია, უგონოა, ბრიყია. ვოლტერს აქვს ესეთი ნათქვამი ამ ესე იგი რა ბრიყული ბრიყული მასში შემო როგორიც დამხვდა ბრიყული ქვეყანა ისეთი ბრიყული ქვეყანას სწოვებო ცოტაა ცოტაა ესეთ ვერი ფრაზირებით რომ გადმოიტანოს ეს ფრანგი ვოლტერის ხო ესე იგი ისეც თვლიდა რომ ეს სამყარო არის ბრიყული ის ხო ათეისტი იყო როგორი ბრიყულიც დამხვდა აი ესეთ ბრიყულს სამყაროს სწოვებო თან თავისთავადზე კი არ თქვა მთელი ადამიანებზე ბრიყული საზოგადოება შებვიზდებით амბრიყულს. ასევე ყოვებთ ბრიყულს საზოგადოებას და ეს ბრიყული საზოგადოებაში მოდის კიდე სხვა. და ეს ახლა ბიბლიიდან უფრო სწორ მიმართულებას მივცემთ რომ ჩოდვა დაცემული. ამა ტერმინები შეცვალა. ჩოდვა დაცემული სამყაროს შემოვიდივართ და ჩოდვა დაცემულ სამყაროს ტოვებთ და თუ წოდვილი ვტოვებთ, ხომ ერთ სამუდამოდ შევდებით, შევდებით. და ჩოდვა დაცემული სამყარო არის. იმან ბრიყული დაარქვა. ბრიყებისა და idiოტების ა ત્રણ ათას თავ საერთოდ მოიაზრებდა ალბათი, ხარ ვიცი. უბრალოდ უცნაური ტიპი იყოს, თეისტი იყოს, სოთაშორის ათეისტი არ იყო. აკვე. დიახ, დიახ, ირა, ისმენთ. აბოდის ჩაგეჭეთ დაასრულეთ. არა, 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 არაფერი ჩამეჭერი კი არა, მე ჩაგეჭერი, მიდი მიდი დაერეობა. ხო, ანუ უბრალოდ ინფორმაციას მოგეწოდებთ, რომ პუტინს რაღაც იახტა ყოლია 200 მილიონიანი. და ის ჩაუყვანია ხა თავიდან რუსეთში და 2019 წელს დაწყებული მაგ იახტის მშენებლობა რაღაც კონსტრუქციისა იმისა და თან ახლა გერმანიიდანაც ძალიან ბევრი რაღაცში და ინვენტარი და რაღაც ფოქუნების საგნები თორმე შეშqedული რა. ესეი გერმანიასთან ეხაა კონია ესეთი კონტრაქტი, ვითომ რო სანქციებიაო დადებული და რაღაც ხო? ანუ აქედანაც ჩვენს რო ყველაფერი მაგარი ტოვილი არის. ხო და კიდე კარტელებსაც რა შეეხება. აი თქვენც ხშირად გიშაუბრიათ რა მაგასერო. აი ჯერ ერთი ხო არიციან ერი rato ისჯება, იმიტომ ხომ ეც არიცნობენ და плюс კიდе мართლა ესეთი წარმოადგენები როაქვს რომ აი როსეთი თუ არი არსებობს ჩვენ კარგად ექნებით ხო ანუ ხм ერთის შესაძლებლობებშიც ეჭი ეპარებათ ანუ აი როსეთი რო გაქრეს ხო თურქეთი აქ არის სომხეთი აქ არის აзербайджаნი აქ არის რა ვიცი მთელი ვისაც ერთი მოინდობთ უ ყველას გამოიყენებთ ჩვენს ძინავდე ხო ზოგს ეკონომიკურად ზოგს შემოსევებით და ასე შემდეგ და აი მანდაცან არალოგიკურები არიან და ყოველ ფერში მოკლეთ იჭრებიან რა თავიანთ აზერბიში А, холода. Айქარი, ро убралот, гмерц, ро аречнобе, шешабамისად არ აქვს. Скори замдгена мере თავის кофеерებაზე. Ай მისкомендодесу. Мадლობა. О, Ирани да гавицота, Ираниц мандари, 85 миллионით. Ирани, а არა марту Азербайджани, Ирани, Туркети, Соунхети. Аз, რა თქმა უნდა. Хо, იმიტომ რომ ისცა სხვა, სხვა იქნება იმის ადგილზე. რაც პრობლემა რუსეთი კი არ არის პრობლემაა ერის პრობლემა არის გასარკვევი ღმერთთან მემართებაში და აღალიდეალთან ბოლობოლო რაღაც ფილოსოფიური იდეა მაინც გქონდათ რაღაცა კარგი და პლატონური მაინც და სულ და ნახუდოიკანეც როგორც იტყვიან რა და რა რუსები რუსები რო პრობლემა იყოს ახლა ჩვენი მაშინ რაღაც გინდათ ეს წમેლა მე ვერ გავიდე რუსეთ ქრისტიანობდეს კაცი და რუსეთი იყოს პრობლემა და არის რუსეთი კი არ არის პრობლემა პრობლემა სატანა რომელიც და ამარცხა იესო ქრისტეს და ქრისტესთან ერი რომივა აquelas gamсахurhets tu sajiro iknebda da misi imit rogor sheileba vinem ragaatsa sheliotsrveba mogtses akhla gadaagdon ram am kartvelebis ra gamqwirebia iitsi ჯორა მოწმნეობა გაქვთ ამის ზედავატერი ამწმენას აზრონებაში აი რად კიდათ ეგეთ ერთმენა ასე რიტუალები მსმღლების ასე კომფორტაბელური მსმღლები და ადიანა მანქანები თავზე ხელაღებულები აკდებული და მოკიდებულობა გამასხრები გამოაყეჭეს მოსახლეობა რაღაც არის ანარქია არის ამხრი რელიგიური თასაც მაგარი არეულობა საქართველოს აი ყველას რაც უნდა იმ ფანტაზიერჭება ზოგისთვის ქრისტე ქართული იყოს ზოგისთვის ინდუეთში იყოს და იბოდიალენე ჭი ჭინკაჩლიხაიზე რო დავარქვი საბაი გაიზე აი მარლა ჭინკაჩრი ხაი ზე არა რეებს ბოდავენ ესენი რაღაც აი სად იყო ქრისტე 30 წელი ეგ ვიტა სადა ხარ შენ ქრისტეს თავი რა შენ სადა ხარ აი ახლა ამ წუთში რასაკეთ რაწვლილი გაქვს ამ საზოგადოებაში რა რა რადგან იქ რაღაც ღაფრებს ყვევიან ვის რა აქ საკითხული ერთმანეთს ეჯიბრებიან ვირასისუნელე წაკითხა და თერმოსოფლიო კიდე მაკულატურით გაივსო მაკულატურით ამ მაკულატურის წარმოდგენა მე ამ ჯოგისメშვეობით აბახლა ვიწ ზღათ ლერ ინტელექტუალური მას ინტელექტუალური მაკულებული და მკითხველი ჭირდება და ასეთე გამასუფლებელგვაყანაში რამდენიმე მოიწებნება და მასას მაკულატურა ჭირდება ასე რომ რა თქმა უნდა ყვიリエა ვირა ეხლა რა გერმანელთა კავჭის როგორ გაჭვითავს გერმანიაში იყო მეორე სამშობლო პუტინის არი გერმანია გერმანულიენა ისე თვითონ ამ ახლა ისენი დაუკარგავენ და ფრანგຊრული გერმანელი ყოველთვის კარგადtარიან რუსეთთან აი თუნდაც ომი კონდათ პირველში არა არა ყოველთვის მაგრათარიან რა უმალ ამერიკას გადაუდგებიან და რუსეთთან კონფლიქტში არშევლენ ეხლა ისი არის რა რაღაცა ჯოგის მოსატყუებელივითო კონფლიქტი რა სანქციები დაადეს არა ის დაადეს ესე ერთი კიდე იმასად სანქციები და სააკაშვის მანდ ოკტრიალობს მანდა რა არაფერს არაკლებენ ნეტა თქვენgekცეოდენ ესე მაგას რო ექსცებიან რა ვიცი მე, განტაელიცა, ეს სააცა ბიჭო, ეგ დაფატიმრება არის. სიმდიდრეცაა, ფულიცაა და ყველაზე ძვირადღირებულ იმაში ზია კლინიკაში არის და მე მაინტერესებს ამხნის მასზე, ამფულს ვენוחთ ის ამას, საიდან არის ნო? ეს რა არფეს აღარაკეთებს. რა შემოსავალია თამისაგან, რა ამიხსენით რომ მაგ მაგკლანს, სააკაშვილის კლასწმეები, დედა, თავისწოლივი, ეგ თოცხომანდარი. ასე რომ ნუ გვატყუებენ, იცით? და ბრიყვს კიდე რა არის? ой აი საიკაში ციხეშია. ეგ დედეტი რა. ციხეში საერთოდ არ ივანიშმა ყველა ჩასვა. ციხე სხვა სხვა ფორმა არის მანდა. რა? 300 ლარი გაი ციხეში ხარ, არა ხარ. 300 ლარი გაი ციხეში ხარ, აბა რა ჯანდაბა არის. ხო. და იგი ვერც გადაადგილდები, ვერც გადმოადგილდები და ხარ გაუბედურებული. აი გარმიან ამერიკაში შესალესი რაღაცა თუ არის სახელები და რა სასწადაობა არ არის ახლა ეს ხელოსნებით რო ქართველი ხელოსნები ამერიკაში. ე بيწახეთ ქართული ინტელექტენტები გadmosuliqon ena ქართული რაგაცები ისეთი ხალხი ვინც რაღაცა მეცენებას წინ წაცა და ფილოსოფოსები დააპირებენ აქ ამერიკელები ისე უკვე გაზოლuchten რომ ქართველები დაიქირავეს ფილოსოფოთ თვითონ ასაკეთებენ არგით ერთი რა ამაზე რო დაფიქრდები მე რო შეიძლება ესე წნარტონალობაში ლაპარაკობდნენ თან თახამარ რეგისტრი იწევს და ა ყრუ ვინც რაღაცა ცმენა არ აქვს აიქ ხომ სწუული ლაპარაკობ ბედნიერიც აიკითხოს იმ აqmatsvima ბედნერერ ილია ჭავჭავაძე ავტორი. მაშინ იგივე თქვილია ჭავჭავაძეს მე რომ მეუნები აქვს სიᓱლელეს. და არით დაგენ შედობებით აბა კეთილისრულებით ხვალმე და შესაძლოა კარსკისრულთ